არაფერი მოასწავებდა კვირას აღამოს ზუსტად 2 ივლისს თბილისში და დედაქალაქში რაიმე პრობლემატურ საღამოს იდგა გრილი, მინდა გაგიკვირდეთ ყველას. საკმაოდ საღამო და არანაირი წინაპირობა არ იყო განგაშისავ, ვიდრე სოციალურ ქსელში არ გავრცელდა სხვადასხვა ფოტოები დასტურად იმისა, რომ ხოშარაულის ქუჩის მიმდებარედ, ანუ ყოფილი ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე ხანძარი იყო. ჩვენი კორესპონდენტი საკმაოდ აქტიურად აშუქებდა გუშინ ამას ყველაფერს სოციალური ქსელის საშუალებით ადგილიდან და სწორედ ის რამდენიმე წუთში ნინი ვონგურაშვილი შემოგვიერთდება ჩვენ და გვეტყვის ბოლო მონაცემებს ადგილიდან. დარწმუნებული არის უკვე ყველა და პრინციპში სრული დასტური არის ოფიციალური სტრუქტურებისგან, რომ მსხვერპლს ადგილი არ ჰქონია, მადლობა ღმერთს, თუმცა ალბათ მიუხედავად ჩემი დამოიმედებელი გუშინდელი პოსტისა, სამწუხაროდ პრობლემატური იქნება ქონება, რომელიც დიდი ალბათობით ასევე დაუზღვეველი იყო. დანარჩენს კი როგორც წესი გამოძიება გაარკოს. როგორც გითხარით, სულ რამდენიმე წუთში ტევე პირველი, რომელიც საინფორმაციო სამსახურის გუშინ მთელი ღამის განმავლობაში თქვენთვის მუშაობდა დიანა ტრაპაიძესთან ერთად, სულ რამდენიმე წუთში ადგილიდან, ანუ ელიავას ბაზრობიდან, სწორედ იქ სადაც მოხდა საკმაოდ სერიოზული ხანძარი და დამწვარია 2500 კვადრატულ მეტრამდე ფართობი, პირდაპირ ჩართვას განახორციელებს. კარგი, გადავიდეთ უკვე ჩვენს საქმიან დილაზე. ყველას დილა მშვიდობისა, იმედია უქმეები კარგად გაატარეთ და სრული მზადყოფნა ზაფხულის მორიგი საქმიანი კვირის დასაწყებად. დღეს 3 ივლისია, დედაქალაქში და სრულიად საქართველოში 8 საათი სრულდება. ოჯახებში ალბათ სრული მზადყოფნა და ფუსფუსი მიმდინარეობს საქმიანი დილის ფონზე, რათა მთელი კვირა მაქსიმალურად საქმიანი და შემოსავლიანი იყოს. მოკლედ, ჩემო ბატონო, 1 ივლისს ბევრი ახალი წესი ამოქმედა საქართველოში, რის საქმის კურსშიც უნდა იყოთ დილა ადრიან. ამაში დაგეხმარება ჩვენი მაუწყებლობა ტევე1-ზე და რადიო მოყვარულები გვისმენენ რადიო ჰერეთის და თბილისის საშუალებით FM 102.8 და რადიო თბილისი FM 93.5. განსაკუთრებით ავტომოყვარულებს შევახსენებ, რომ თუ ამ შაბათ კვირას დედაქალაქის და სრულიად საქართველოს ქუჩებში მოძრაობის უსაფრთხოების ახალი წესები საქმის კურსში არ არიან, ეს ძალიან ცუდია. საპატრულო პოლიციის თანამშრომლები წესების დარღვევისათვის ფულად ჯარიმასთან ერთად უკვე თქვენს მართვის მოწმობაზე დარიცხულ 100 ქულას შესაბამის ქულებს გამოაკლებენ. ცხადია, დარღვევის შემთხვევაში ბედნიერ და უსაფრთხო მგზავრობას უსურვებ ყველას, ვინც ახლა გვისმენს რადიოთი, ვიცი განსაკუთრებით ჩვენი საზოგადოებრივი და ასევე კერძო ტრანსპორტის წარმომადგენლები აქტიურად გვისმენენ ამ რადიოების საშუალებით. ისე კაკი ზოიძეს თუ დაეჯერება და დაეჯერება, მერწმუნეთ გულწრფელი კაცია, ჩვენი და ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, შინაგან საქმეთა სამინისტროს სურდა გადაეღო პირველი ჯარიმა, თუმცა ძალიან გაჭირდა, რადგან მძღოლები საკმაოდ თხილად დადიან. ხო და სულ ასე ფრთხილად გელოთ ჩემო ძვირფასო თანამოქალაქეებო, თორემ ჩვენი კაკიც აქ არის ფხიზელი თვალით და ნიკოტინისგან დაცლილი ჯანით, არ ჩვენი პატრულის თანამშრომლები უჩივიან გადაუმზადებლობას და ამ დღეებში მოვიკითხავთ კიდე ჯარიმების პირველ მონაგარს და იმედია ეს არ იქნება შთამბეჭდავე. როგორც მოგახსენეთ, ჩემო დასისხულებო, 1 ივლისი 10-ის ახალი წერტილია, კიდევ რამდენიმე სიახლისთვის. ამოქმედა ლარში ფაზდადების სავალდებულობა. ეს ეხება როგორც ნებისმიერი ფორმის რეკლამას, ასევე კომპანიისთვის გაგზავნილ შეთავაზებას და მსგავს საკომუნიკაციო აქტივობებს. ეს წესი საქართველოს მთავრობის ინიციირებული გახლა ლარიზაციის 10-პუნქტიანი გეგმის ფარგლებში, ცვლილებები რეკლამისა და ეროვნული ბანკის შესახებ კანონებისთვის, ასევე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსისთვის მომზადდა. მთავრობის განცხადებით, ამ ცვლილებების მიზანი რეკლამირებისას მომხმარებელთა უფლებების დაცვა და ქვეყანაში ლარიზაციის მაჩვენებლის გაზრდა, რაც ეკონომიკის სწრაფ განვითარებას შეუწყობს ხელს. ლარში ფაზდადების ვალდებულება აქვს ყველა მეწარმე სუბიექტს, ანუ ყველა იურიდიულ პირს, მნიშვნელობა არ აქვს შეფასება, სააქციო საზოგადოება თუ ინდივიდუალურ მეწარმე.
თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ეხება ფაქტობრივად ყველას. მაგალითად, თუ თქვენ გადაწყვეტთ, გაყიდოთ თქვენი მანქანა ან ბინა და ამ ამბის შესახებ საინფორმაციო განცხადების გავრცელება, რომელიმე ვებგვერდით გსურთ, მისი ფასი აუცილებლად ლარში უნდა მიუთითოთ. თუ ყიდვა გაყიდვის პროცედურისთვის მხოლოდ საკუთარ სოციალურ ქსელში განცხადების განთავსებას დაჯერდებით, მაშინ შეგიძლიათ ცხადია ფასი ვალუტაშიც დაწეროთ. ხელშეკრულების გაფორმებისას დოლარით ან სხვა უცხოური ვალუტით ინდექსირება აკრძალული არ არის და კვლავ დასაშვებია ეს ცვლილებები ხელშეკრულების პირობებზე არ ვრცელდება. ცხადია, მაგალითად, შეგიძლიათ გააფორმოთ ხელშეკრულება, სადაც თანხა მითითებული იქნება $500 ეკვივალენტი ლარში და ამიტომ კანონს არ დააკავებთ. აი, რაც შეეხება უცხოურ კომპანიებთან თანამშრომლობას, უცხოურ კომპანიებთან ურთიერთობისას უცხოური ვალუტების გამოყენება დასაშვებია. ოღონდ აი ასეთ დროს სარეკლამო შეტყობინება არ უნდა ვრცელდებოდეს საქართველოს ტერიტორიაზე. მაგალითად, თუ უგზავნით შეთავაზებას უცხოელ კლიენტს, შეგიძლიათ ფასი განსაზღვროთ დოლარში. ასევე, თუ უშვებთ რეკლამას ინტერნეტით, მიზნობრივ უცხოურ აუდიტორიაზე, შეგიძლიათ დოლარის გამოყენება. მაგრამ თუ აპირებთ შეთავაზების მომზადებას უცხოური კომპანიის საქართველოში არსებული ფილიალისთვის, ფასი აუცილებლად უნდა იყოს ლარში. ასე რომ ყურადღება მიაქციეთ აღნიშნულ ცვლილებებს და ბევრგან, მათ შორის ჩვენს ვებგვერდზეც არის დეტალური წესები და ინსტრუქციები ამ წესის მოქმედებასთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი, რაც ამოქმედა 1 ივლისიდან, ეს გახლავთ ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მედიკამენტების მიღება შეიძლება ნებისმიერი ასაკის სოციალურად დაუცველ პირს, რომლის ოჯახის სარეიტინგო ქულა განსაზღვრულია 0-დან 100,000-ის ჩათვლით და აქვს ქრონიკული ასე ვთქვათ დაავადებები. მედიკამენტების ყოველი გატანისას პირი აფთიაქში გადაიხდის. გატანილი მედიკამენტების საერთო ღირებულების მხოლოდ 10%-ს, რაც მინიმუმ 5 თეთრია და არ აღემატება 1 ლარს. ერთჯერადად ბენეფიციარ შეუძლია მიიღოს მხოლოდ 3 თვის სამყოფი მედიკამენტები. აი, კიდევ ერთ გარემოებას უნდა გაუსვათ ხაზი. მედიკამენტების სიმბოლურ ფასად შეძენა სოციალურად დაუცველებს მხოლოდ PSP-ს აფთიაქებში შეუძლიათ. PSP ერთი კონკრეტული დეპუტატის კუთვნილი კომპანიაა პარტნიორებთან ერთად, რა თქმა უნდა, ამაზე განმარტებები საჭიროა. მინისტრს დავით სერგენკოს სრულიად ლოგიკურად გაჩენილ კითხვაზე პასუხების გაცემაც მოუხდა. დავით სერგენკო აცხადებს, რომ პროგრამაში ჩასართავად გამოცხადებული იყო კონკურსი და ყველაზე კარგი პირობები სახელმწიფომ სწორედ PSP-ს ქსელიდან მიიღო. დავით სერგენკოს თქმით, სააფთიაქო ქსელმა კონკურსში მონაწილეობისას სახელმწიფოს იმაზე 10-ჯერ ნაკლები თანხა შესთავაზა, ვიდრე კონკურსის პირობები იყო. და საერთოდ კონკურსის პირობებში იყო ჩამოყალიბებული მითითებული. სერგენკო ამბობს, რომ ეს ალბათ კომპანიის მხრიდან კორპორაციული პასუხისგებლობის მიმართულებით გადადგმული ნაბიჯია, რადგანაც ისინიც სიმბოლურ ფასად შეასრულებენ ამ სამუშაოს, რის ხარჯზეც სახელმწიფო ფულს დაზოგავს. მინისტრის თქმით, ეს თანხა ისევ მედიკამენტებში მიმართება. მადლობა დავით სერგენკოს, რომ ფარმაცევტული ბაზრის აღიარებულ ლიდერს შეეხიდა და მეტიც არაჩვეულებრივი არგუმენტი და პასუხი უზრუნა PSP-ს მსურველებს, რათა ახსნან კომპანიისთვის წამგებიან ხელშეკრულებაზე, რატომ მიდიან სახელმწიფოსთან და თან იმის ფონზე, რომ PSP-ს დამფუძნებელი ბოლო პერიოდში მხოლოდ მაჟორიტარების მონაგარს და დამსახურებებს ითვლის და თან ისე ითვლის, რომ ვენეციის კომისიის ბუკიკიოც გაუგებრათ, მაგრამ დღეში 4-ჯერ მინიმუმ იცვლიდა პესიმისტურ ტონალობას ოპტიმისტურისკენ. მოკლედ, ჯანდაცვის მინისტრის ეს პოზიცია ნამდვილად არ არის ინდულგენცია კომპანია PSP-ს მესვეურთათვის პასუხი გასცენ ჩვენს ლეგიტიმურ კითხვებს ამ კონკურსთან და მის პირობებთან დაკავშირებით. მოკლედ ასე, ესეც ჩემი პროლოგი, ქალბატონებო და ბატონებო, დროა უკვე მივესალმოთ ანა ლაპიაშვილს და გავიგოთ, რატო გვისურვებს ისიც ბედნიერ 22 შაბათს. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მივესალმოთ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. მე პრინციპის ცოტა საქართველოს ფარგლებს გავცდები და ბოლო დროს განვითარებულ ტექნოლოგიებზე ვისაუბრებ ცოტას. ბოლო დროს ამ განვითარებამ დაგვარწმუნა, რომ ადრე თუ გვიან ჩვენს გზებზე თვითმართვადი ავტომობილები ივლიან. ეს რამდენად დაექვემდებარება პატრულს არ ვიცი, მაგრამ რა აზრის ხართ თვითმართვე ტრანსპორტზე, ეს უკვე განხილვის საგანია. რობოტის მიერ მართული თვითმფრინავი
ხალხის გაყვანა მეხსიერებაში აგვიზრავს გარკვეულ ეჭვებს, რომ შეიძლება ცეცხლი გაჩნდეს ან წვიმა წამოვიდეს ცეცხლის და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად, ასეთი სისტემის მომხრეებს ჯერათ, რომ ყველა ტიპის თვითმართვადი ტრანსპორტი კომერციული ფრენების ჩათვლით ნაკლებად იქნება მიდრეკილი შეცდომისაკენ. ანუ თუ მანქანაზე ვისაუბრეთ, პატრული ნაკლებჯერ იმას გამოწევს, როცა ადამიანის ფაქტორი განტოლებიდან ამოღებული იქნება და როცა პრინციპში დარღვევების რისკიც შემცირდება. შეერთებული შტატების სამხედრო ძალებში მაგალითად მიაჩნიათ, რომ თვითმართვადი თვითმფრინავები მისის უსაფრთხოებას და მათ წარმატების შანსებს კიდე უფრო მეტად გაამყარებენ. თავდაცვითი გაძლიერებული კვლევის სააგენტო კი აცხადებს, რომ თანაპილოტმა ხელოვნურმა ინტელექტმა სახელად ალიასმა სიმულაციური ფრენისას წარმატებით დასვა Boeing 737. ეს უკვე შემდგარი ფაქტია. თავდაცვითი გაძლიერებული კვლევის სააგენტოში ასევე მიიჩნევენ, რომ ალიასის ნდობა მთლიანი მისიის დროსაც შეიძლება აფრენიდან დაჯდომამდე. მაშინაც კი, როდესაც თვითმფრინავის სისტემა კრახს განიცდის, ანუ მას რთულ ვითარებაში შეუძლია, რომ გაუმკლავდეს პრობლემას. ალიასის თავდაცვითი გაძლიერებული კვლევის სააგენტოსთვის Aurora Flight Science-მა შექმნა და ეს კომპანია თავის ვებგვერდზე აღნიშნავს, რომ ლიდერია გაძლიერებული უპილოტო სისტემებისა და საჰაერო სივრცის აპარატების შექმნისა და წარმოების მიმართულებით. ალიას სამი კომპონენტი აქვს, ეს არის კამერა, რომელსაც შეუძლია დაინახოს და წაიკითხოს კაბინაში არსებული ყველა ინსტრუმენტი და საზომი, ასევე ხელოვნური ინტელექტის პროგრამა, რომელიც სწავლობს გზას, ირგებს, ასევე სწავლობს რა არის საჭირო თვითმფრინავის მუშაობისთვის და ასე შემდეგ. მას აქვს ასევე წვდომა იმ მონაცემებთან, რომელშიც სხვა ალიასების მიერ დაგროვილი ცოდნა, ანუ მისი ცოდნა განგრძობადია და გაღრმავებადი. რობოტური მკლავის დახმარებით კი შეუძლია, რომ კაბინის ყველა ინსტრუმენტი აკონტროლოს და სწორედ აქედან გამომდინარე თვითმფრინავიც შესაბამისად მისი მართვის ქვეშ სრულად იყოს დაქონტებარებული. ეს და ამბებია, თვითმფრინავით შეიძლება, რომ სულ მან უკვე მასიურად რობოტებმა მართონ. ხელოვნური ინტელექტის დახმარებით 2030 წლისთვის მსოფლიოს მთლიანი შიდა პროდუქტი 15.7 მილიარდი ტრილიონი დოლარით გაიზრდება და 90 ტრილიონს მიაღწევს. ბუმბერგის ცნობით 6.6 მილიარდი ტრილიონი დოლარით ზრდა წარმოების პროცესის ავტომატიზაციასთან ერთად ავტომატიზაციასთან იქნება უფრო სწორად დაკავშირებული, რაც რიგი სამუშაოების შესასრულებლად ადამიანური რესურსის ნაცვლად ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას გულისხმობს. მსოფლიოს მთლიან შიდა პროდუქტში 9.1 მილიარდი ტრილიონი დოლარის მოზიდვაზე იმოქმედებს პერსონალიზირებული და ხარისხიანი პროდუქტის მოხმარების დაცვა. ბლუმბერგს არ დაუწერია, რამდენ შეიძლება იყოს ამ 16 ტრილიონი საქართველოსთვის ეკონომიკური ცდის მაჩვენებელი. ესე საქართველოს რეალობა სულ ცოტა ხანში დაუბრუნდებით, იქამდე იმ გიგანტ კომპანიებზე უნდა ვისაუბროთ, რომელთა შესახებაც ინფორმაცია საკმაოდ რთულად და ბევრი მოიპოვება და ასევე საინტერესო იქნებოდა საქართველოს მაგალითისთვისაც, მათი ეკონომიკები ბევრად აღემატება საქართველოს ბიუჯეტს და ეკონომიკას ხშირ შემთხვევაში. აი მაგალითად მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის გამოცემა Mid Technology Review 2017 წლის ყველაზე ჭკვიანი კომპანიების საქვეყნებს და სია ჯამში 50 კომპანიას აერთიანებს. მაშინ ისეთი მსხვილი კომპანიები შედიან, როგორც არის მაგალითად Amazon, Apple და არაერთი სხვა ამბიციური სტარტაპი, მაგალითად SpaceX-ი, რომელიც კოსმოსური მოგზაურობის ეკონომიკას წვრის. დღეს რა თქმა უნდა ისკენ მივიწევთ. რეიტინგში პირველ ადგილს ამერიკული კომპანია Nvidia იკავებს, რომელიც საუკეთესო ტექნოლოგიურ კომპანიებს შორის უკვე მესამედ არის დასახელებული და შემოსავალს ვიდეო თამაშების გრაფიკული ჩიპების რეალიზებით იღებს. უკანასკნელ ფინანსურ კვარტალში კი კომპანიის დატა ცენტრიდან მიღებული შემოსავალი 186%-ით გაიზარდა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კომპანიის ტექნოლოგიას იყენებენ როგორც უკვე მსხვილ ინტერნეტის მსხვილ პროვაიდერების შემთხვევაში, ასევე ავტომწარმოებლები და მათ შორის არის Toyota-ც. აი ამ კომპანიის მიმართ, ამ ბრენდის მიმართ დარწმუნებული ვარ, სანდოობის ხარისხი ძალიან ბევრ თქვენგანში საკმაოდ მაღალი იქნება და შესაბამისად შეგიძლიათ განსაზღვროთ, რასთან გვაქვს საქმე. მეორე პოზიციაზე კი SpaceX-ია, 12 მილიარდ დოლარად შეფასებული SpaceX-ი ინოვაციურ კომპანიებს შორის 7 წელია იკავებს სადგელს. მისი გრძელვადიანი ამბიციური მიზანი არის პლანეტათა შორისი სატრანსპორტო სისტემების განვითარება და რეიტინგში მესამე ადგილზე Amazon რჩება. კომპანია 479.3 მილიარდი დოლარით არის შეფასებული. გასული წლის ბოლომს მან კიდევ ერთი კონცეფცია Amazon Go წარმოადგინა, ანუ სივრცე, სადაც მომხმარებელს პროდუქციის შეძენა უკვე აპლიკაციის მეშვეობით შეუძლია. ეს
ალბათ საქმიანდელის მაყურებელს გახსოვთ, როგორ გამოიყურებოდა და როგორ მუშაობთ. შედეგად კი კომპანია მოარი თქვა სწორედ Amazon Go-ს დახმარებით მოლარეებზე და კონსულტანტებზე. თავის მხრივ მომხმარებელს კი უფრო მეტი დრო დაესოგება და შეძლებს, რომ დამოუკიდებლად მოახერხოს და განახორციელოს გაყიდვები. 23andMe 1.1 მილიარდი დოლარით არის შეფასებული ამერიკული კომპანია, რომელიც საუკეთესო ტექნოლოგიურ კომპანიებს შორის მეორე წელია, რაც პოზიციებს იმაგრებს. და სწორედ ეს კომპანია 2006 წელს დაარსა და მას დღეს მსოფლიოში 7 მილიონამდე მომხმარებელი ჰყავს. კომპანია ალცგეიმერის, პარკინსონის და სხვა რვა დაავადების შესახებ მონაცემებს ონლაინ ხელმისაწვდომს ხდის. საკუთარი გენეტიკური ინფორმაციის მეცნიერული კვლევებისათვის გამოყენებაზე კი თანხმობა მილიონზე მეტმა ადამიანმა მისცა ამ კომპანიის წარმომადგენელს. რეიტინგის ხუთეულს ალფაბეტი ასრულებს 673.99 მილიარდი დოლარის შეფასებით. კომპანიას სიაში მეორე არის ხოთაშორის პოზიციონირებული. მიუხედავად იმისა, რომ მას ბევრად დიდი გამოცდილება და ისტორია აქვს, რაც წინა შემთხვევაში ვახსენეთ, ალფაბეტის შვილობილი მსოფლიოს უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიები არიან, მათ შორის Google. ათეულში ორი ჩინური კომპანია შედის, ეს არის Tencent-ი, 350 მილიარდ დოლარად შეფასებული კომპანია და ჩინეთის უმსხვილესი სოციალური ქსელი WeChat-ი, მას ყოველთვიურად 900 მილიონი აქტიური მომხმარებელი ჰყავს. iFlytek-ი კიდევ ერთი ჩინური კომპანია, ხოთაშორის ამ რეიტინგში, რომლის ღირებულებაც 6.8 მილიარდ დოლარად არის შეფასებული და მან გასულ წელს წარმოადგინა სისტემა, რომლის მეშვეობითაც ავტომობილის, ტელევიზორის და საშინაო ტექნიკის ხმის მეშვეობით უკვე კონტროლია შესაძლებელი. მე-13 ადგილს კი Intel იკავებს, 160 მილიარდ დოლარად შეფასებული კომპანია და ის საუკეთესო ტექნოლოგიურ კომპანიებს შორის ადგილს 2010 წლიდან აღართმობს და მე-16 პოზიციაზე მოხვდა Apple. Facebook-ის სიაში 23-ია, Microsoft-ი 27 და წელს პირველად Tesla-მ დაიკავა ამ თანრიგში პოზიციები, 31 ადგილს დაჯერდა. სულ მალე კომპანია ოფიციალურად წარადგენს ახალ ავტომობილს Model 3-ს, პროექტს კი შეეძლება წარმატებული ეწოდოს, რადგან წინასწარმა შეკვეთებმა უკვე 400,000 გადააჭარბა. სიაში 38 ადგილს ასევე Adidas-ი იკავებს, ის 300 მილიონ წყვილ ფეხსაცმელს უშვებს ყოველწლიურად ბაზარზე. შესაძლოა ცოტა გამიგრძელდა საუბარი, მაგრამ აუცილებლად უნდა გითხრათ ისიც, რომ IBM-ი ცხდება ამ სიაში და ის 39 ადგილზეა. კომპანია აქტიურად აგრძელებს ახალ ტექნოლოგიებში ინვესტირებას და მათ შორის ბლოკჩეინში. აი ამ თემაზეც კიდევ ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით. IBM-ის 7 უმსხვილესი ევროპული ბანკის დახმარებით ახალი ბლოკჩეინ პლატფორმის შესაქმნელად დაქირავება მოახერხეს და მათ მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების წილის ბოლოდან დახმარებაც კი მიიღეს. მოკლედ, IBM-ი ბლოკჩეინთან თანამშრომლობას იწყებს, ევროპული ბანკები მასთან თანამშრომლობას და გარკვეულ დაავადებებს მიცემა და დარწმუნებულია, რომ ამ სიის ბოლო ნაწილთან დაკავშირებით უფრო ცვლად კიდევ უფრო მეც ვისაუბრებ და ეს ახლა მომავალში მოხდება საქმიან დილაში. ერთადერთი რაც აქ ღირსო დავამატოთ არის, რომ Tesla-ს აქციებზე შენელებულია შედარებით მოთხოვნა და ამას ანალიტიკოსები ღიად აღნიშნავენ. ფაქტია, რომ Model 3-ის გამოშვებამ და ზოგადად Elon Musk-ის აქტივობა არ არის ყოველთვის საკმარისი საიმისოდ, რომ მოხდეს ყველაფერი ის, რასაც ქვია, რომ Tesla-ს აქციებზე იყოს მუდმივი მოთხოვნა. თუმცა დღეს, მიუხედავად გუშინდელი საღამოს ფორსმაჟორისა, რაზეც სულ რამდენიმე წუთში უკვე ანა ლაპიაშვილის და ნინო ონგურაშვილის დუეტი გელით გულისხმობ პირდაპირ ჩართვას მოშარაულის ქუჩიდან ელიავას ბაზროვის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გუშინ 2500 კვადრატული მეტრი საქმიანი ფართობი, ანუ სავაჭრო ფართობი განადგურდა ხანძრის შედეგად და ამასთან დაკავშირებით ჩართვა იქნება. მოდი ვნახოთ კიდევ რას ნახავთ საინტერესო საქმიან დილაში. 1985 წლის სამივლის კარლ ბენცმა თავის მიერ შექმნილი ბენზინზე მომუშავე პირველი მანქანის გამოცდა მოაწყო. ინჟინერის ქმნილება წარმოადგენდა სამბორბლიან ორადგილიან ეკიპაჟს. ბენცის ბენზინის ძრავიანი სატრანსპორტო საშუალების გამოცდა წარმატებით დასრულდა. მანქანა იმ დროისთვის შესანიშნავი სიჩქარე 16 კილომეტრის საათში განავითარა. 5 წელიწადში კარლ ბენცმა ავტომობილის მასობრივი წარმოება დაიწყო. პირველი ბენზინძრავიანი მანქანის მოდელი კი 1906 წელს კონსტრუქტორმა მიუნხენის მუზეუმს უსახსოვრა.
Sakmian that's a bisatris dilidens runa ven, Ninok Arelize, Karenines Damputs Nepeli, Sopugilava Metis Gan Therapis Pontis and Kulevari, Maka Kukulava Journal Interieris Redactori, Dimitri Mahatadze, Mediclub Georgias Damputs Nepeli, Tania Giuashuli, Mediclub Georgias, Harris Martus, Departamentis Suprosi, Dika Kardava Property Georgias Damputs Nepeli, Damartoli, Nicolas Kemhishus, Collier Georgias, Chepas Episode, Kulevis Gahopilabis, Hems One Else Maskin Slops. Sakmianim, teragat kmaunta TV Pirlze. Kidev ertkhal divanshi dobis qualas, ukve 9:18 tutia. Dedakalakshi, nasulia sakartveloshi, chven ukve sheguzlia printsipshi gavidet, chvens sainformatsio natsilze, romsas traditsionulat analapiashuli tsarmogidgent, am shemtkhovashi dravandeli chartvis mizezi. Танас партнёр Ричард Фёзе იქნება Нину Лунгурашвили танарченс და ყოველფერს ანა წარმოგიდგენთ. Бизнес яхლებით სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა მიმოხილოთ არც საინტერესო ამბავს, თუმცა იქამდე დაელოდით Нину Лунгурашвилს. Сакстатис моноценамзе гадавалт ауцеобат მოგახსენებთ იმის შესახებად ნინი ლონგურაშვილი უნდა ჩავთოთ ელიავას მიმდებარე ტერიტორიიდან ჩვენი Facebook მეგობრებისთვის გვიან ღამემდე მუშაობდა ნინი ადგილზე პირდაპირ ეთერში და ახლა განახლებული ინფორმაციებით უნდა შემოგვიერთდეს დამწვარი 2500-მდე კვადრატული მეტრი დაზარალებული 150-ზე მეტი მოვაჭრი 50 მილიონზე მეტი ზონები ზარალი და დაუზღვეული ქონება ეს არის ის ინფორმაციები რომელიც გუშინ ნინი ადგილზე შეაგროვა თავად მოვაჭრეებისგან და დაზარ ალბულებისაგან ნინი ეს მოვისმინე ჩვენთან ეთერში რა შეგვიძლია ახლა უთხრათ დამატებით მაყურებელს Ана დამატებით მაყურებელს ამ ეტაპზე ახალი ინფორმაციის მიწოდების საშუალება არ გვაქვს. ინფორმაცია ჯერჯერობით ისევ ის არის, რაც გუშინ გვიაღამით გავრცელდა და ჩვენმა Facebook მეგობრებმაც live რეჟიმის მეშვეობით გაიგეს. ამ ეტაპზე ელიავას ბაზრობაზე სიმშვიდე არის. თქვენ კადრშიც ხედავთ, რომ მობილიზებული არის საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. აქ სიმშვიდეა, ჩვენ არ გვეძლევა საშუალება, რომ შიდა ტერიტორიაზე შევიდეთ, თუმცა ახალი ინფორმაცია გუშინ ამე დიდუბის გამგებელმა აღნიშნა რომ მას იგი დაზარალებულებს შეხვდება 11 საათზე დღეს და შეძლებს მასთან ერთად დაათვალიეროს შიდა ტერიტორია თუ რა სიტუაცია არის შიგნით რამ ხელა ადგილზე არის ხანძარი მოდებული თუმცა როგორც გუშინ გახდა ცნობილი გუშინ გვიან ღამემდე ჩვენ მუშაობდით live რეჟიმით Facebook მეგობრებისთვის და პირველი ნახევრისთვის უკვე ცნობილი იყო რომ სამაშველო სამსახურების მიერ ხანძარი ლოკალიზებული იყო ამ ეტაპზე აკაურობას საფრთხე აღარ ემუქრება სიმშვიდე არის აქ არიან დაზარალებულების ნაწილიც რომლებიც ჩვენთან საუბრისგან თავს იკავებენ ჯერჯერობით ისინი ელოდებიან დიდუბის გამგებელს რადგან მასთან ერთად ნახონ თუ რა სიტუაცია არის შიდა ტერიტორიაზე მათაც არ ეძლევათ იქ შესვლის საშუალება არ აქვთ იქ შესვლის საშუალება მობილიზებულია როგორც აღნიშნეს
გამოჩნდნენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები. მე ოპერატორს ვთხოვ, იქნება მიახლოვოს კადრი და შეიძლება ოდნავ დაინახოს თუ რა ხდება შიგნით. ჩვენ აქედან როგორც ხედავთ, წყლით არის ზეკაურობა დატბორილი. მოგეხსენებათ, გუშინ საკუთ აქტიურად მუშაობდნენ სამაშველო სამსახურები და აბსოლუტურად ყველაფერი დამწვარი არის და გამურულია. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხანძართან დაკავშირებით უკვე დაიწყო 187 მუხლით, რაც გულისხმობს სხვისი ნივთის დაზიანებას და განადგურებას და 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება ამ მუხლის მიხედვით. ჩვენ შევეცდებით დაველოდოთ ადგილზე დიდუბის გამგებელს და იქნებ კონდეს ჩვენ შესაძლებლობა რომ შევიდეთ შიდა ტერიტორიაზე და ჩვენ მაყურებელს კონდეს საშუალება ნახოს თუ შიგნით რა ხდება. ამ ეტაპზე როგორც ცნობილი არის 2500 კვადრატულამდე მეტრი ეს ფართობი არის დამწვარი, ხანძრისგან დაზარალებული არის 150-მდე მაღაზიის მეპატრონე, 50 მილიონზე მეტი ზარალი მიადგა ამ ადამიანებს და მე როგორც აქამდეც გითხარით, ჩვენ შევეცდებით რომ დავრჩეთ და შევიდეთ შიგნით ტერიტორიაზე და უფრო მეტ დეტალს მოგაწვდით თუ რა ხდება უკვე შიგნით. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, რაც შემიძლია ამასთან დაკავშირებით გითხრათ. წუხანდელი ინფორმაციებიდან გამომდინარე, ცეცხლთან დაკავშირებით რა გახდა ხანძრის მიზეზი, ჯერჯერობით დამატებითი ინფორმაციები ოფიციალურად არ არსებობს. გამოძიება მიმდინარეობს, როგორც ნინი მოგახსენა. ასევე ისიც შემიძლია პრინციპში მაყურებელს გაუზიარო, რომ გუშინდელი მონაცემებით, ვისთანაც შევძელით გასაუბრება, მათ შორის ნინი იყო აქტიურად ამ საკითხში ჩართული, მოვაჭრები ამბობენ, რომ მათ არ ქონდათ დაზღვეული მაღაზიები, არ ქონდათ დაზღვეული ქონება, თუმცა ადგილზე მას შემდეგ რაც შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლები მივიდნენ, ცნობილი გახდა, რომ ერთი, რაც უკვე ვიცით, მათ შეღავათი დამატებითი ღირებულების გადასახადის ნაწილში ექნებათ და შესაბამისად აღარ ექნებათ ეს გადასახადი და ფინანსთა სამინისტრო ამ ინიციატივას უკვე გუშინ საღამოდან აფიქსირებს. მოხდება ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა, კანონის შესაბამისად გაფორმება და შეღავათის გაცემა. რაც შეეხება იმას, იქნება თუ არა თქო დამატებითი თანხების გადაცემა მოვაჭრეებისათვის, ამასთან დაკავშირებით გუშინ ვიცემერმაც აღნიშნა, რომ ეს საკითხი შესასწავლია და მოგვიანებით იქნება ამაზე პასუხი. ლაშა აბაშიძემ კონკრეტიკისაგან თავი შეიკა, ასევე დიდუბის გამგებელი აქტიურად იყო წარმოდგენილი სწორედ ამ უბედური შემთხვევის ადგილას და მასაც არ ქონდა კონკრეტული პასუხი ამ კითხვასთან დაკავშირებით. აქტიური იყვნენ პოლიტიკოსები, სხვადასხვა შეფასება გაკეთდა, თუმცა დაველოდოთ ოფიციალურ გამოძიებას და პასუხებს იმასთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია ხანძარი ელიავას ბაზრობაზე. აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა, რომ დამატებითი განახლებული ინფორმაცია შევთავაზოთ საქმიანდელის მაყურებელს. იქამდე კი გავაგრძელოთ ბიზნეს სიახლეები და რა თქმა უნდა საქმეთის განახლებული მონაცემები, რომლის თანახმადაც მაისში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა 5.3%-ს მიაღწია. სტატისტიკის სამსახურის წინასწარი შეფასებით, წინასწარის შესაბამის პერიოდთან შედარებით, სწორედ ასეთი იყო რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი, რომელიც 5.3%-ს აჩვენებს. 2017 წლის პირველი 5 თვის საშუალო რეალურმა ზრდამ კი ამ მონაცემებთან შეფარდებით 4.5%-ი შეადგინა. იანვარ-მაისში ექსპორტი 28.7%-ით გაიზარდა, ხოლო იმპორტი 10.8%-ით. წლის 5 თვეში საგარეო სავაჭრო ბრუნვა 14.9%-ით არის გაზრდილი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი მაისისთვის მონაცემებით კმაყოფილია. გიორგი გახარია მზარდ მონაცემებს ექსპორტის მოთხოვნისა და წარმოების ზრდით ხსნის. რო ნახავთ ჩაშლას ამ ეკონომიკის ზრდის ძირითადი დრაივერები რა იყო? ძირითადი დრაივერები იყო ის, რომ მოთხოვნა ჩვენს პროდუქტებზე გარე ბაზრებზე გაიზარდა. შესაბამისად ექსპორტი იზრდება, რაც რეალურად დღეს მიმდინარე პერიოდში ჩვენი ეკონომიკის ზრდის ძირითადი დრაივერია და რა ძალიან მაგარია. მაგრამ კარგია ის, რომ ამ ეტაპზე უკვე ექსპორტის მოთხოვნის ზრდას დაემატა წარმოების ზრდაც. შესაბამისად ეს არის ძირითადი დრაივერი. მიხედავთ იმისა, რომ შენებულობაში კარგი ტენდენციები აქვს ბერგან. ბაზარს თქვენ ახსენეთ, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს როგორი საკითხია, ისეთ რომ ვეძებთ მიზეზებს, როგორ შევამციროთ მნიშვნელობა 5.3%-იანი ზრდის. არ მოძებნოთ ეს მიზეზები. მიზეზები მოძებნოთ მაშინ, როდესაც ზრდა გვექნება მცირე და ვიპოვოთ მიზეზები, რატო გვაქვს ზრდა, რომ გახდეს დიდი, ხო? ამიტომ დღეს ვფიქრობ, რომ ეს ის ენერგია, რომელსაც გარე ბაზრების მოთხოვნა აძლევს ჩვენ ადგილობრივ წარმოებას, უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად. ეს არის ძირითადი დრაივერი.
საქართველოს მთლიანმა საგარეო ბალმა კი 2017 წლის 31 მარტის მდგომარეობით 15.7 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც ბოლო 4 კვარტლის მშპ-ს 102.2%-ია. 2017 წლის პირველ კვარტალში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი 198.9 მილიონი ამერიკული დოლარით გაიზარდა, აქედან ვალი საკურსო ცვლილებების გამო იყო 148 მილიონი ამერიკული დოლარით მზარდი, ხოლო ფასის და სხვა ცვლილებების გამო შესაბამისად 21.1 და 51.4 მილიონი ამერიკული დოლარით გაიზარდა. ეროვნული ბანკის მონაცემების თანახმად საგარეო ბალმა შეადგინა 6.7 მილიარდი ამერიკული დოლარი, რაც მშპ-ს 46.9%-ია, საიდანაც სამთავრობო სექტორის ვალი 4.8 მილიარდი ამერიკული დოლარით განისაზღვრება. ეჩეხება უკვე 2017 წლის პირველი კვარტლის საგადასახადო ბალანს მიმდინარე დეფიციტმა 367 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის მონაცემებით მიმდინარე ანგარიშის უარყოფითი სალდოს ფორმირებაში მთავარი როლი ტრადიციულად საქონლით ვაჭრობას ეკისრება. საქონლით ვაჭრობის უარყოფითი სალდო კი 2017 წლის პირველ კვარტალში წლიურად 5.6%-ით გაიზარდა და 819.6 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. შიდა ავიაცია შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმი დაიბეგრება. საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებები დღგ-სგან და აქციზისგან გათავისუფლდა შიდა საავიაციო რეისების და სამუშაოების განსახორციელებლად ბორტზე მისაწოდებლად განკუთვნილი საწვავის იმპორტი და მიწოდება. გარდა ამისა, დღგ-ს გადახდისგან გათავისუფლდა საჰაერო გადაყვანა გადაზიდვის და საავიაციო სამუშაოების მომსახურების გაწევაც. ფინანსთა მინისტრის მოადგილის ლაშა ხუციშვილის განცხადებით, საგადასახადო ცვლილება ხელს უწყობს ქვეყანაში შიდა ავიაციის განვითარებას და შიდა საავიაციო ბაზარზე კონკურენციის გაზრდას. 2008 წლამდე დაწყებული და დაუსრულებელი მშენებლობების დღგ-სგან გათავისუფლების საკანონმდებლო ნორმა კი, რომელიც 2015 წლიდან მოქმედებს, 2019 წლის 31 დეკემბრამდე გაგრძელდება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ცვლილებამ ხელი უნდა შეუწყოს ვადაგადაცილებული მშენებლობების დასრულებას და ამ გზით დაზარალებული მობინადრეების დიდი ნაწილის დაკმაყოფილებას. სუნელების მწარმოებელი კომპანია ოჯახური საწარმოს მშენებლობას გეგმავს. კომპანია ოჯახურის დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ მცირე საწარმოს ამ ცხეთის ან ორხევის ტერიტორიაზე მოაწყობენ. ასევე არსებობს ვარაუდი, რომ პროექტისათვის დაახლოებით 150.000 ლარი იქნება საჭირო და როგორც თავად კომპანიაში განმარტავენ, მათ პროდუქციაზე მოთხოვნა მაღალია, მაგრამ მცირე ფართვის გამო ამ დრომდე ვერ ახერხებდნენ დიდ მასშტაბებზე გასვლას და მას შემდეგ, რაც ახალი ქარხანა იქნება, ისინი კიდევ უფრო მეტად შეძლებენ გაყიდვების ზრდას. პროექტი მაღალი ხარისხის ნატურალური ქართული ჩაის წარმოებას, ინოვაციური შეფუთვის ტექნოლოგიას გულისხმობს. ეს ჩაის ჯოხები სპეციალური ლამინირებული ფოლგის კონუსური ფორმის ჯოხი გახლავთ, რომელიც ნახრეტების საშუალებით იძლევა კარგად იმოძრაოს ცხელმაწყალმა და მაღალი ხარისხის ჩაი დააყენოს. პროექტი ჩაის ჯოხები საპარტნიორო ფონდმა სტარტაპ საქართველოს ფარგლებში 100.000 ლარი დააფინანსა. თბილისში ლისის ტბის მიმდებარე კინოქალაქის მშენებლობა დაგეგმილი პროექტზე განაშენიანების რეგულირების გეგმის გეგმარებითი დავალების გაცემის მოთხოვნით თბილისის მერიას უკვე მიმართეს. ოფიციალურ განცხადებაში მითითებულია, რომ ტერიტორიით დაინტერესებული არიან პროფესიონალი კინემატოგრაფისტები, რომლებიც პოტენციურ ინვესტორებს წარმოადგენენ. მათ აქვთ სურვილი ტერიტორიაზე განათავსონ კინოქალაქი, პროფესიული კინოსკოლა. 30.669 კვადრატულ მეტრ ტერიტორიაზე დაგეგმილია კინოდარბაზების და სტუდენტური საცხოვრებელი ცხოვრებელი კამპუსების მშენებლობა. ბიზნესი ახლაების ბლოკი იყო დილის ნაწილში. ახლა კი დრო არის, რომ გავიგოთ, როგორი არის საავტო კურსი უკვე პარასკევის ვაჭრობის შედეგად. ქვეყნებისთვის ეროვნულმა ვალუტამ დოლართან პოზიციები კიდევ გამყარა პარასკევის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად. ლარი დოლარის კურსი ლარი სულოდნო კიდევ გამყარდა, მყარად არის 2.4-ზე.
Lars Orlarat, ისა უკეთრო დოლარს ორლარად და 50 ლარად შეიძენ. მცირედი დაიმყარა პოზიციები ლარმა ასევე ევროსთან მიმართებაშიც. 2 ლარი და 74 ევროა, 3 ევროს საფასური ბრიტანული ფუნტ სტერლინგის საღებავად კი 3 ლარი და 11 თეთრი დაგჭირდება. ასევე რაც შეეხება ჩვენი რეგიონის და ასე ვთქვათ სამეზობლოს ვალუტებს, ათ რუსულ რუბლს 4 ლარად და 5 თეთრად შეიძენ, თურქული ლირას ფასი კვლავ 68 თეთრია, 10 უკრაინული გრივნა საღებავად 92 თეთრი დაგჭირდება, აზერბაიჯანული მანათი კი ლარი და 42 თეთრი ღირს, 1000 სომხურ დრამში კი 5 ლარის გადახდათ მოგიწევთ. მე შევახსენებ დაინტერესებულებს, რომ გასული ორი კვირის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა ჯამში 70 მილიონი დოლარი შეიძინა. ამასთან დაკავშირებით შეფასებების ბევრი იყო. ჩვენ ამას მომავალშიც გავაგრძელებთ, მას შემდეგ რაც დავაკვირდებით, როგორ იმოქმედებს ეროვნული ბანკი სეზონის და აი ამ პერიოდის შესაბამისად. ფაქტია, ლარი საკმაოდ მყარად დგას. ეხლა კი კიდევ ერთ და არანაკლებ მნიშვნელოვან პროგნოზზე გადავიდეთ. ეს არის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, რომელიც იუწყებოდა და პრინციპში შედგა კიდეც ეს ყველაფერი, იუწყებოდა საკმაოდ სერიოზულ სიცხეებზე. მოდი მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით ანა ლაპიაშვილის პროგნოზი, რომელიც გაახმოვანებს მათ განცხადებებს. წარმოიდგინეთ, დღეს 40 გრადუსი არის საქართველოს ერთ-ერთ ქალაქში მოსალოდნელი, ზუსტად 40 გრადუსი გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით. ამიტომ საქართველოში კი განპირობებული იქნება ცხელი ჰაერის მასებით, რომელიც სამხრეთ რაიონებიდან გადმოინაცვლებს ტერიტორიაზე. რაც შეეხება კონკრეტული ქალაქების მიხედვით, პროგნოზ: სოხუმში 32 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 33 გრადუსი იქნება, ქობულეთში 32 გრადუსია მოსალოდნელი და ქუთაისში, სადაც 40 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 37 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა, ოზურგეთში 38, წონში 36 იქნება, ისევე როგორც გორში. ცხინვალში 35 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში 37, რუსთავში 38, ახალციხეში 34, ბორჯომში 35 და ბაკურიანში 30 გრადუსია მოსალოდნელი. ახალქალაქში 29 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს, თელავში 37 გრადუსი იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს, აქ რა თქმა უნდა ცხელა, მაგრამ მცირედი მოღრუბლობაც არის მოსალოდნელი. უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, იქნება 37 გრადუსი. ნასთა ბოლო ინფორმაცია, თბილისის მერია განცხადებას ავრცელებს გუშინდალ გაჩენილ ხანძართან დაკავშირებით. ისინი ადასტურებენ, რომ ხანძრის გაჩენის შედეგად სულ 4 ადამიანი არის ჰოსპიტალიზირებული, როგორც ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, აქედან ერთი მეხანძრეა და დაშავებულებს უტარდება შესაბამისი დახმარება. ამ წუთის მდგომარეობით შეიძლება დავადასტუროთ, რომ არც ერთი მათგანის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. როგორც გითხარით, ჩვენი გადამღები ჯგუფი, მიუხედავად იმისა, რომ ტევპირველი საინფორმაციო სამსახური ტელეგრამის განმავლობაში მოუწყებლობდა ადგილიდან, ეხლაც ადგილზე აგრძელებს სამუშაოებს და ელოდება მოვლენების განვითარებას, რომელიც ძირითადად დაკავშირებული იქნება დაზარალებულებთან კომუნიკაციას და შესაბამისად მონახულება საქმიანი ფართის დაზარალებული ნაწილებისა. წინასწარი ინფორმაციით ეს შეხვედრა და კომუნიკაცია დღის 11 საათზე შედგება. კარგი, რეკლამის დროა, ჩვენი ცოტა გაგვიძელდა ეს პირველი ბლოკი, სულ მალე დაგიბრუნდებით სტარტაპერით, რჩებით TV პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. აბოდროვით.
რეკლამის შემდეგ საქმიანი დილი დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ტელეპირველზე გიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით და ახლა ჩვენს ეთერში სტარტაპერის რუბრიკის დროა. პროექტი TBC ბანკის მიერ არის მხარდაჭერილი და წახალისებული და მისი მიზანი არის დამწყები ბიზნესებისთვის ხელშეწყობა. რა თქმა უნდა, ჩვენ სამაში აქტიურები ვართ და დღევანდელ სტარტაპერს უკვე შეთა გაგვეცნობ შეთა დილამშვიდობის. ილიას უნივერსიტეტი გამარჯობა პირველ რიგში ილიას უნივერსიტეტის სტუდენტი ნინი კარალიძე რამდენიმე თვეა ხის ჩანთებს აწარმოებს 20 წლის სტუდენტი ჩანთებს წიგნის ყდით კარენინას სახელით ამზადებს ნამუშევრებს ძირითადად Facebook-ის მეშვეობით ონლაინ ყიდეს და მისი თქმით რამდენიმე ჩანთა ქვეყნის საზღვრებს გარეთ ლონდონში პრაღასა და ასტანაშიც კი გაუყიდოს კარენინას დამფუძნებელი ამ ეტაპზე მაღაზიას არ ფლობს თუმცა სამომავლოდ ამ მიმართულების განვითარებაც იგეგმება დეტალებით უყუროთ ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტს და შემდეგ დაუბრუნდეთ უკვე სტუდიას სადაც სტუმრად ყავს ნინო კარალიძე კარენინას დამფუძნებელი იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ეს წიგნების თემატიკა ძალიან მიყვარს და მეც სხვადასხვა ჩემს საყვარელი წიგნის სხვადასხვა აქსესუარს ვაგროვებ, ჭიქა, ჩანთა და სხვადასხვა ნივთი მქონდა, ვიფიქრე, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა თუ მექნებოდა ამ წიგნის ასევე ჩანთა წიგნის ფორმის და წიგნის ყდით. იქიდან გამომდინარე, რომ ასევე მაგყვერიოც დაემთხვეს, რომ გამოცხადა პროექტი დაიწყე ბიზნესი ფაბლაბთან ერთად. ამ პროექტის ფარგლებში უნდა გამეკეთებინა რაიმე ხის მასალით აქსესუარი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ ზუსტად ეს იდეა შემეტანა და თავიდან არც ველოდი, რომ მოეწონებოდათ, მაგრამ შემდეგ დამირეკეს და ამ პროექტში უკვე დავამზადე პირველად, აი ეს ჩანთები იყო თავიდან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა განსაკუთრებით ამ ალისას საოცრებათა ქვეყანაში, იმიტომ რომ ძალიან ფერადი იყო. შემდეგ 26 მაისს ასევე ეს ვებხისტყაოსანი ძალიან ბევრი გაიყიდა. და რავი, დღესდღეობით უფრო სხვა ჩანდებსაც ვაკეთებ, აი ესეთ სტილის, სხვადასხვა პრინტებით, მაგრამ მაინც წიგნის თემატიკა უფრო საინტერესოა ხალხისთვის და ძირითადად უფრო წიგნის ყდით მიკვეთავენ. ფასები საიდან სადამდე მერყეობს? 90-დან იწყება 120 ლარამდეა ფასები პრინტების მიხედვით. აი ხის ღირს ვთქვათ 90, აი ესენი უფრო 120 ლარი, რომელიც დაპრინტულია. როცა ტექნოპარკში დავიწყე ამის წარმოება, ბევრად უფრო მარტივი იყო, რადგან აქ ყველაფერი ერთ სივრცეშია მოქცეული, როგორც დაპრინტვა, ასევე დაჭრა, გაშკუკვა, ყველაფერი და ძალიან მარტივი იყო ამის წარმოება, მაგრამ როდესაც ტექნოპარკმა წარმოება შეწყვიტა, ცოტა დავფიქრდი კიდევაც გამეგრძელებინა თუ არა, რადგან ჩანთის ღირებულებაც გაიზარდა აქედან გამომდინარე და ისიც რომ უნდა გამეკეთებინა და სხვა ადგილზე ერთგან და დამეჭრა, მეორეგან და დამეპრინტა, სახში უნდა გამეშკუკა და რაღაცა ასეთი პრობლემები შემიქმნა. ამ ეტაპზე კი მარტო ვმუშაობ, ძართულია იქიდან გამომდინარე, რომ ხე უნდა შევიძინო თან ჩემთვის რაღაც ეს ელიავაზე წამოვიღო, მე დავჭრა, მე ისევ მე მარტო უნდა გავშკუკო, მე ისევ ავაწყო და დაახლოებით 10 დღე ჭირდება. მე საქმე ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს და იმხე სიყვარულს ვაქსო ყოველ ჩანთის გაკეთების დროს, რომ ისეთი სასიამოვნო პროცესია ღირს ამისთვის შრომა და დახლა.
დავბრუნდით სტუდიაში და ვესაუბრები ჩვენ სტუმარს ნინო კარელიძეს, რომელიც სულ ახლახან ეხილეთ სიუჟეტში. გამარჯობა ნინა. მაგასალამებით. მე მგონი ძალიან ამომწურავე სურათი სიუჟეტი იყო, მაგრამ მაინც დარჩა რაღაცა კითხვები, რომელთაც მინდა დავაზუსტო, როგორ დაიწყეთ ჩანთების წარმოების პროცესი, იდეა როგორ გაგიჩნდათ, სადმე ნახეთ ანალოგი თუ აბსოლუტურად არსაიდან დაიბადა მატარებელში სადა თუ ხო ან მერე იმაზე დაპრინტვა და მერე ტექნოლოგიური პროცესი რო აღწეროთ. ანუ არსად არ მინახია, ეს ჩემი იდეა იყო, ზოგადად არსებობს ნაჭრის ჩანთები, რომელსაც უბრალოდ არის სხვადასხვა წიგნის რაღაცები დაპრინტული და ეს წიგნის ფორმის ჩანთა არ არსებობდა, მაგრამ ვიცოდი რომ არსებობდა ხის ჩანთები, რომელსაც აწარმოებდნენ და ასე ვთქვათ ეს ორი გავაერთიანენ. საქართველოს ეს ინოვაციურია, შემდეგ როგორც ინტერნეტში ნახეთ, თუმცა უკვე არსებობდა საზღვარგარეთ ეს წიგნის ფორმის ჩანთები. და რა შეეხება ტექნოლოგიას, თავიდან ვყიდლობ ფანერას, ვჭრი ლაზერული მჭრელით, შემდეგ უკვე შკუკა, ვასუფთავ უფრო ეს პრინტი გამოვიდეს ლამაზი და სუფთა, ვაწყობ მე ამ ყველაფერს და უკეთებ გადასაკეთს, ტყავის გადასაკეთს. ა ესე იგი ეს მხარე ციბო ასე თქო ტყავის არის, ხო? არა, მთლიანად ხის არის, ეს დრეკადიც რაც არის. დრეკადი როგორ ხდება მაგას? ეს ხდება ლაზერული ჭრელით, როცა იჭრება, ხდება დრეკადი. ესეც ერთ-ერთი ტექნოლოგია ლაზერული ჭრელის. და რა აქვს ადიანობა ჩანთის სარგებლობას, ან ძალიან გამძლეა, ხო ალბათ? კი, ძალიან მსუბუქია, მოსახერხებელია, როცა მეკითხებიან ხოლმე, რომ რაღაც გონიათ, რომ ხის რო არის, იღებენ ისე, რომ ძალიან ძიმე უნდა იყოს. სინამდვილეში ძალიან მსუბუქია, მოსახერხებელი, ისე როგორც ყველა ჩანთა, ალბათ როდისმე ესეც გაფუჭდება, მაგრამ საკმაოდ დიდხანს ძლებს, ასევე ეშინიათ ხოლმე წვიმაში, რომ გამძლეა თუ არა. ესეც დავტესტე და წიმაშიც ძალიან კარგია და არ ფუჭდება. უშუალოდ დაპრინტვის პროცესი როგორ ხდება? ჩვენ გვაქვს ჩვენთან ძალიან ძნელია ესეთ ტექნოლოგიური პროცესი, თქვენ რაც ახსენეთ სიუჟეტი, სიუჟეტში სრულყოფილად ერთ ადგილას მოხდეს, რაც თქვენს გიზრდით წარმოების ასე ვთქვათ ფას, მაგრამ გარდა ამისა ძნელია რომ იპოვო თუნდაც რაღაც ნიუც რო აწყობ ერთ-ერთი მოქმედების შემსრულებელი და დაპრინტვა ყოველთვის პრობლემაა საქართველოში. ჩვენ მე თვითონ საგამომცემლო სფეროში ვარ და ესეთი ნორმალური გრამაჟის ქაღალდი სუ პრობლემა, სუ დეფიციტურია და სუ ტექნოლოგიურად ისე ცვირიღებს, რომ არ გიყეს. ჩვენთან როგორ არის ხეზე პრინტვის, ასე ვთქვათ, თუ აკეთებენ ამას იმ ხარისხით, რა ხარისხითაც შეიძლება მოველოდეთ დასავლეთში, რომ შევიძენ რაღაც ნიუც და იქ რო ხეზე არის ან პრინტი არ. აკაც აკეთებენ ძალიან კარგი ხარისხით, უბრალოდ ეს ღირს ძალიან ძვირი და თან იშვიათად აკეთებ, ანუ ძალიან ცოტა სარეკლამო კომპანიას აქვს ეს ყველაფერი და ისიც არის, მე ძალიან ბევრი ვცადე, როცა ტექნოპარკმა შეწყვიტა წარმოება, უკვე გამეკეთებინა ხან ერთგან მივედია, ფერებს ვერ მისვავდნენ ისე, იმიტომ რომ ეს აი ყარზე და პირზე ბეჭდა, მით უმეტეს ხეზე იყო ძალიან რთული, მაგრამ საბოლოო ჯამში მივაგენი ერთ ადგილს, სადაც აკეთებენ, მაგრამ საკმაოდ ძვირი ღირს. აჰა, და მაინტერესებს, ანუ თუ რამდენჯერმე ახსენეთ ტექნოპარკმა შეწყვიტა წარმოება, რას ნიშნავს? ანუ აღარ აქვთ ის დანადგარი, რომელიც ხდება? ყველაფერი ისევ აქვთ, უბრალოდ შეგეძლია მიხვიდე, დაამზადო პროტოტიპი, შენ იდეას განახორციელებ, მაგრამ მათ არ უნდათ რომ კონკურენციაში შევიდნენ სარეკლამო კომპანიებთან და უკვე შემდეგ შენ აგრძელებ შენი თამშენ ბიზნესს. რამდენად გაგიძვერათ შე არე გამოხატულება რიცხობრივი, მაგათ მესამედით ორმაგი ფასი გიჯდებათ თუ როგორ შეგვიძლია ვთქვა? დაახლოებით ორმაგი ფასი ჯდება, კი, იმიტომ რომ ტექნოპარკი ფაქტიურად მარტო დანადგარის ფუს ძალიან მინიმალურ თანხას გვახდევინებდა და ეს უკვე ქალაქში უკვე ძალიან ძვირი ღირს. თქვენ
თქვენი პირველი ასე ვთქვათ ანტრეპრენიორული მცდელობა არ არის ხის ჩანთების წარმოება, მანამდეც იყავით დაკავებული ასე ვთქვათ მოყევით რითი იყავით დაკავებული თავად? თავიდან ყველაფერი დავიწყე მაისურების გაკეთებით, შემდეგ დავამატე ჩანთები, ნაჭრის ჩანთები მქონდა სხვადასხვა დაკარგული, შემდეგ იყო წინდები, ბროშები, მე ხის ბროშები, ბოდები და ისე ნენელა ვითარდებოდა და ეს ბოლოა კარენინა ეს ჩანთები, მაგრამ ალბათ კიდე სხვა რაღაცა იქნება. მარტო მუშაობთ ხო ამ ეტაპზე? აპირებ თუ არა რომ აიყვანოთ დამხმარე თანამშრომლები, რომ უფრო გაზარდოთ თქვენ მუშაობის პროდუქტიულობა, რომ რიცხვებში რო გამოიხატება. აი რამდენ დღე 10 დღე ჭირდება ერთ ჩანთას, ხო? აპირებ თუ არა შეამცირდეთ ეს ვადა თანამშრომლების დამატებით? კი, მინდა ძალიან რომ ვიღაც ვიპოვო, ვისთან ერთადაც ვაწარმოებ და იქიდან გამომდინარე სტენდის განთავსება, სადაც გეგმავ, ამიტომ ვიკავებ თავს, რომ ან მუდმივად უნდა გქონდეს ახალი ნივთები და ეს მარტო რომ გააკეთო ძალიან რთულია. და ამჟამად Facebook-ზე არის მხოლოდ რით ხდება გაყიდვა, ხო? დიახ, Facebook-ზე. Facebook page-დან პირდაპირ ყიდით. აპირებ თუ არა რომელიმე ქსელებში შეიტანოთ და სადმე სხვაგანაც გაჩნდეს თქვენი პროდუქცია? სხვათა შორის მქონდა რაღაც შემოთავაზებები წიგნის სახლებიდან, მაგრამ მირჩევნია რომ ჩემი სტენდი გავაკეთო, იმიტომ რომ ანუ ძირითადად ისეთი შემოთავაზება მათი წიგნების ყდები უნდათ რომ გავაკეთო და ეს ცოტა რთულია იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ყდები ძალიან ბევრია მინიმალისტური გაკეთებული, ანუ უცხოური გამოშვებული, უფრო ლამაზი ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ უფრო მინიმალისტური ყდები აქვს საქართველოში გამოცემული და ეს რაც არის ორიგინალი უფრო საინტერესოა ხალხისთვის და უფრო სიტუალია. ანუ უფრო გაწყობთ, ასე ვთქვათ, რომ დეტალიზაცია იყოს ბევრი, ასეთები უფრო იყიდება, ანუ გაყიდვის დინამიკას დააკვირდით, იქიდან შეგიძლიათ თქვათ. ძალიან არა და ძალიან კარგი იქნება და ქართული წიგნი იმავე ყდით რომ სასაჩუქრეთ. მაგრამ კოპირაიტის პრობლემას წააწყდებით საქართველოში ქართული ყდების გაკეთებით. აი როგორ გაქვთ მოგვარებული უცხოური ყდების შემთხვევაში ეს პრობლემა? იქიდან გამომდინარე რომ ეს რამდენიმე ჩემი აწყობილი ყდა, მაგრამ რამდენიმეზე არ მაქვს ანუ უფლება მოპოვებული. მაგრამ თუნდაც ვებხის ტყავსანზე მე თვითონავად წეს ყდაც ჩემი დიზაინით გავაკეთე, აქედან გამომდინარე ამის უფლება არ მჭირდებოდა, მაგრამ ისე მომავალში ვაპირებ რომ ეს ქართულ წიგნებს ქართული ყდებითაც გავაკეთო და მოვიპოვო ამასე უფლებას. და უცხოეთზე რახან ავლაპარაკდით, რამდენიმე ქვეყანაში გაიტანათ თქვენი პროდუქცია. როგორ მოხდა ეს? Facebook-ის page-ით მოგაგნეს თუ უბრალოდ რეკომენდაცია გაგეწიეს და აპირებ თუ არა გააფართოვოთ ეს ბაზარი, იმიტომ რომ თქვენ რაფასიც თქვით, აქ შეიძლება ცუდა ჩხერდეს, მაგრამ უცხოეთში ჩანთისთვის სამჯერ მეცაც ეხდიან თა თუ handmade-ი არის და ერთი ადამიანის მიერ სრული საწარმოო ციკლი შესრულებული. დიახ, ძალიან მიმზიდველია მათთვის, როცა იგებენ, რომ ხელნაკეთია, უფრო მეტად აფასებენ ამ შრომას და კიდე უფრო მეტად უკვირთ, რატო ღირს ესეთი იაფი, როცა მართლა საქართველოში უფრო ეს ფასი მაღალია. ძირითადად ინსტაგრამის გვერდზე მწერენ უცხოელები და იქიდან მიკვეთავენ, მაგრამ ბევრი ისეთი შემთხვევა იყო, რომ ვერ გავაგზავნე, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ხის არის დიდი ჩანთა და მეშინი არ დაზიანდეს და რაღაც ესეთი არ მოყოს. აქედან გამომდინარე, აი ეს სამი ის მქონდა ჩემით, რაც გავაგზავნე და ასევე ვიცი სხვებმა, ვინც იყიდეს და ძალიან ისეთი ორიგინალური საჩუქარი რო ძირითადად უცხოელებისთვის მიაქვთ და ესე საინტერესო. უღრმესი მადლობა, გისურვებთ გააფართოვოთ თქვენი ლამაზი ჩანთების წარმოება და გაიტანოთ ისეთ ქვეყნებში უამრავ ასე ვთქვათ ევროპულ და
კარგ გადამხდელ ქვეყნებში. Უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ვისურვებთ წარმატებებს. Მადლობა შეთესლა მისტუმარს, მადლობა ნინო კარელიძეს, დარწმუნებული რომ არაერთ საინტერესო სიახლე იქნება მისგან მომავალში და ჩვენ რა თქმა უნდა ამ თემას კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებით. ახლა ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს საქმიანდილაში და რამდენიმე წუთში ბიზნესი ახლებების მორიგი კოლაჟი დაკიერტებით. მოკლედ საქართველოში საოცრებები გრძელდება, ქალბატონებო და ბატონებო. ოღონდ მე პირადად ეს საოცრებები ნამდვილად არ მეკვირს, რადგან თუ ძირითადში ნაციონალური მოძრაობის წევრების თუ მომხრეების ნარატივს დავესესხებით, მე იმ პერიოდიდან მოვდივარ უკუნი და ბნელი რომ იყო. ხო და ამიტომაც არ მეკვირს ამდენი ნათელი ერთად, არც 2003 წლის მერე და არც 2012-ის. ხო და ამბავი შემდეგია. იმედია გახსოვთ ჯორჯიან მანგანეზის ისტორია. ამის 600 მილიონ ლარს რომ დააკისრეს, 600 მილიონი ლარი რომ დააკისრეს გადასახადების და ჯარიმების სახით სახელმწიფოს მხრიდან. ისიც გემახსოვრებად სასამართლო ამის გადაბეჭდვით იყო დაკავებული განაჩენების გამოტანისას კომპანიის წინააღმდეგ და ბოლოს ისიც გემახსოვრებად კომპანიის დამფუძნებელი რომ ჩამოვიდა და არიქა შევთანხმდით ყველაფერზე, ოღონდ ვინ რაზე შეთანხმდა, ჩვენ ვერაფერი გავიგეთ, თუმცა აგერ შედეგი ბატონო, ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში მიმდინარე საგადასახადო დავა სახელმწიფო წინააღმდეგ კერძო პირის გამარჯვებით დასრულდა. საქმე ეხებოდა შპს ჯორჯიან მანგანეში შემოსავლების სამსახურის მიერ 2015 წელს ჩატარებული საგადასახადო შემოწმების შედეგად 200 მილიონამდე თანხის დარიცხვის კანონიერების საკითხს. ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატის გადაწყვეტილებით საგადასახადო ორგანოს მხრიდან ჯორჯიან მანგანეზის საგადასახადო დავალიანების განსაზღვრა განხორციელდა და საქმისთვის მნიშვნელობის მქონე გარემოებათა გამოკვლევისა და შეფასების გარეშე. არსებითად დაირღვა მატერიალური კანონმდებლობა, შესაბამისად სააპელაციო სასამართლომ ბათილად სცნო კერძო კომპანიაზე თანხის დარიცხვის საფუძვლები და საგადასახადო ორგანოს ახალი ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის გამოცემა დაავალა. ჯორჯიან მანგანეზი კი შეგახსენებთ წარმოადგენს ამერიკულ კომპანია ჯორჯიან ამერიკან ელოის მიერ დაფუძნებულ საზოგადოებას, რომელიც საქართველოში სამ უმსხვილეს აწარმოს, ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანას, ჭიათურ მანგანუმსა და ვარციჰე ჰესების კასკაცფლობს. ეხლა იქ სახელმწიფოს მიერ, უბრალოდ სასამართლოს მიერ ლეგალიზებული სპეცმართველი ოპერირებს. მოკლედ მაინც ყოჩახ, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს შეთანხმდეთ და კოორდინირებულად იმოძრაოთ, რადგან ამალია კოჩი ქვეყანა და მისი ავტორიტეტი ზარალდება თან იმის ფონზე, რომ თავრობები მიდიან და მოდიან. მე პატრონი ინვესტორები წელიწადში ერთხელ ჩამოისერნებენ და დანარჩენი ექსელში მრავალ ნულიანი რაპორტებით ყვებიან. ასე რომ ჩვენ მივადევნებთ თვალყურს ამ მოვლენებს და დღეს საქმის კურსში ექსკლუზიურად იქნება სწორედ ამ თემის განხილვა. ეხლა კი ჩვენი ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ კოლაჟის მორიგი გამოშვება, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ჯორჯიან მანგანეზი დარწმუნებული ვარ, რომ სხვა კოლაჟებში კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, თუმცა ახლა სულ სხვა სიახლეებს გვაქვს თქვენთვის მომზადებული და რამდენიმე წამში გაგაცნობთ. მიწისქვეშა გასაცავი სამშენებლო სამუშაოების საწარმოებლად კომპანიის შესარჩევი საერთაშორისო წინა საკვალიფიკაციო პროცესი მიმდინარე წლის ივლისში დაიწყება. ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და საქმის კურსთან აღნიშნავენ, რომ გასაცავის მშენებლობა სამგორის სამხრეთი თაღის საბადოზეა დაგეგმილი და არსებული პროექტის მიხედვით მასში 300 მილიონ კუბურ მეტრამდე მოცულობის ბუნებრივი გაზის შენახვა იქნება შესაძლებელი. გასაცავ ექსპლუატაციაში 2021 წლისთვის უნდა შევიდეს. პროექტის განსახორციელებლად საჭირო ინვესტიცია კი 250-300 მილიონი დოლარია. საგადასახადო კოდექსში შესული ცვლილებებით მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების მფლობელები ჭარბი ელექტროენერგიის გაყიდვის და საშემოსავლო და მოგების გადასახადს არ გადაიხდიან. ცვლილება პარლამენტმა საგადასახადო კოდექსის ცვლილებათა პაკეტის ფარგლებში მიიღო. ფინანსთა მინისტრის მოადგილის განცხადებით ცვლილება ქვეყანაში ენერგიის ალტერნატიული წყაროების გამოყენებას გააქტიურებს და სტიმულს მისცემს მიკროსიმძლავრის ელექტროსადგურების გამოყენებას. ახალი წესით მომხმარებელი, რომელიც დაამონტაჟებს
კილოვატამდე დადგმული სიმძლავრის ელექტროსადგურ შეძლებს ელექტროენერგია არამხოლოდ საკუთარი მოხმარებისთვის აწარმოს, არამედ ჩართოს პარალელურ რეჟიმში ელექტროსისტემაში გამანაწილებელ კომპანიასთან ჭარბად გამომუშავებული ელექტროენერგიის მიწოდების ფუნქციები და დამატებითი შემოსავალი აქედან მიიღოს. ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზაზე სამუშაოები თბილისის საზღვრის ბოლომდე დასრულებულია. ამის შესახებ ანალიტიკაში რკინიგზის სამართულყურო საბჭოს თავმჯდომარემ კოკა გუნცაძემ განაცხადა. წლის ბოლოს იქნება ეს პროექტი დასრულებული, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ რკინიგზა არ არის ამ პროექტის ოპერატორი. ბაქო ყარსი ცალკე კომპანია, რომელიც ოპერირებს ამ პროექტში და მხოლოდ მას შემდეგ, რაც დასრულებული იქნება პროექტი, ამის შემდეგ გადმოეცემა საქართველოს რკინიგზას საოპერაციოდ. სამუშაოები დედაქალაქის საზღვრის ბოლომდე დასრულებულია. ბოლო ეტაპი მიმდინარეობს სამუშაოების და ჩვენი ინფორმაციით წლის ბოლოს დასრულდება თურქული ნაწილიც, ამბობს კოკა გუნცაძე. წელიწადი და ორი თვეა, რაც GDOIL-მა საწვავის ბაზარზე ოპერირება დაიწყო და ის 18 მოქმედ ბიზნეს გასამართ სადგურს ფლობს ამ დროისათვის. კომპანია GD Business ჯგუფმა კიდევ 3 ახალი სადგური გახსნა ბოლნისში, სურტავსა და მარნეულში. გახსნის შესახებ მეტი დეტალით უკვე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტით მივიღებთ ინფორმაციას. ბოლნისში, სურტავსა და მარნეულში GDOIL-ის 3 ბენზინ გასამართი სადგური გაიხსნა. საწვავის ბაზარზე GDOIL-ი უკვე წელიწადი და ორი თვეა რაც გამოჩნდა. შედარებით ახალი მოთამაშე არსებულ კომპანიებთან კონკურენციას საფასო პოლიტიკით ცდილობს. კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი დავით ჩაშიტაშვილი საქმენდილასთან ამბობს, რომ კომპანიის მფლობელობაში ამჟამად 18 მოქმედი ბენზინ გასამართი სადგურია და როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე დღის წინ კიდევ 3 ბენზინ გასამართი სადგური დაემატა. როგორც მოიხსენება, დღეს მარნეული ბოლნისში, სურტავში სამ ობიექტს ვსნით. მინდა მივულოცო ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც შეძლებს ისარგებლოს დაბალფასიანი და მაღალხარისხიანი 100%-იანი სიზუსტის მომსახურებით. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს და კონკურენციას სხვა ბრენდებთან შედარებით, მინარჩუნებთ ყველაზე დაბალფას. როგორც მოგეხსენება, საქართველოში წარმოდგენილია სხვადასხვა ქვეყნებიდან კომპანიები, რომლებთაც თავიანთი ნავთო წარმოება აქვთ. და რაც რთულია კონკურენციის თვალსაზრისით, მაგრამ ვახერხებ დღესდღეობით, რომ ისე მოვედით აქამდე და ესე გავაგრძელებთ იმედია, რომ შევინარჩუნოთ ყველაზე დაბალი ფასი. 2017 წელს GD Business Group-ი მთელს საქართველოს მოიცავს. კომპანია გეგმავს, რომ ბაზრის სერიოზული მოთამაშე გახდეს. მათი განმარტებით, ევროპული უმაღლესი ხარისხის საწვავი ევროპიდან შემოაქვთ და ევრო 5 სტანდარტისა. უახლოეს პერიოდში ასე გეგმავთ ახალი სადგურების გახსნას უახლოეს თვის მანძილზე. ეს იქნება ქუთაისში და ბათუმში დაემატება ობიექტი. ცოტა მოგვიანებით შემდეგ ისევ თბილისში და წლის ბოლომდე დაახლოებით ასე 30% ამას სადგური უკვე ვიღებთ. არ მომხმარებელი GDOIL-ის ჯგუფის საწვავით და ვარ ძალიან დიდი კმაყოფილი. მინდა დიდი მადლობა მოუხადო და ამით ვარ კიდე ვამაყობ, რომ დაიფუძნა თავი საქართველოს ტერიტორიაზე და რადგანაც მიწევს ხშირი გადაადგილება, ამისათვის დიდ მადლობას ვუხდი, რომ საწვავი არის ძალიან ხარისხიანი და მიზერული ფასია, ძალიან დაბალი ტარიფები აქვს. დიდი მადლობა ყველაფრისათვის. GD Business Group-ი აგრძელებს გაფართოებას. ახლა მომავალში იგეგმება თბილისში კიდევ რამდენიმე ბენზინ გასამართი სადგურის დამატება, ასევე იმერეთსა და აჭარაშიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დოლარი მინდა უცხოურ ვალუტაზე მოგახსენოთ, რა პროცესები იყო პარასკევს, ანუ კვირის შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, ვალუტის ჩვენებაც იქნება. დოლარი პარასკევს სავაჭრო დღის ბოლომდე ოდნავ გამყარდა, თუმცა მაინც 9 თვიანი მინიმუმის დონეზე დარჩა. არსებობს მოლოდინი, რომ რამდენიმე ქვეყნის ცენტრალური ბანკი აუბამს მხარს ფედერალურ სარეზერვო ბანკს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებაში. დოლარის ინდექსმა მეორე კვარტალი 4.8%-იანი გაიაფებით დახურა. ეს ყველაზე დიდი კვარტალური ვარდნა 2010 წლის შემდეგ. ინვესტორების მოლოდინები მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებისადმი სოფლიოს გარშემო გამყარდა, მას შემდეგ რაც ევროპის, ინგლისისა და კანადის ცენტრალურმა ბანკებმა ამ მიმართულების აქტუალობა გამოკვეთეს. ეს სიგნალები ცენტრალური ბანკების ვიდან კონტრასტში მოდიოდა თავად ფედერალური სარეზერვო ბანკის ბანკისადმი ეჭვებისგან, რომ სუსტ
ტექსტი ეკონომიკური მონაცემების პირობებში ამერიკის ცენტრალური ბანკი ვერ შეძლებდა რეფინანსირების განაკვეთის გაზრდას. დღემდე ასე ფიქრობენ სავალუტო ინვესტორები. თან ერთვოდა ამ ყველაფერს ეჭვები ტრამპის უნარზე, რომ ზრდისკენ მიმართული დაპირებები არასრულებადია. ევროდოლარის წყვილმა შედეგად პარასკევს დოლარზე და 14 ცენტზე დაასრულა ვაჭრობა, ამდენი ღირდა 1 ევრო დოლარისთვის, ხუთშაბათს დოლარსა და 14.5 ცენტსაც უკაკუნებდა. გირვანკა სტერლინგი გაძვირდა დოლარისთვის და 1 ფასი დოლარისთვის დოლარსა და 30 ცენტზე დაურბალდა, თუმცა დოლარმა კარგად დაიჭირა თავი იენთან და კვირის ბოლო დღე ვაჭრობის დახურვამდე 1 დოლარი 112 იენზე. ამ კვირაში ინვესტორები დააკვირდებიან ფედერალური ბანკის შეხვედრას, საიდანაც გამოვა სიგნალი, როდის აპირებენ საპროცენტო განაკვეთის გაზრდას ფედერალურ ბანკში. ასევე დააკვირდებიან დასაქმების ბაზრის ანგარიშს, რომელიც მიმდინარე კვირის პარასკევს გამოვა და თვის მონაცემებს გაასაჯაროვებს ყველასთვის. ეთერიუმი და ბიტკოინი, რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, დაახლოებით იქვე არიან, სადაც პარასკევს დავტოვეთ და 1 ბიტკოინი 2513 დოლარზე ღირს, ხოლო 1 ეთერიუმი 274 დოლარზეა. ეს საკორექციო ფასებია, რომელიც ჯერ ცოტა ხანს კიდევ გასტანს და მერე უკვე ზრდის ტრენდის მობრუნებაა მოსალოდნელი. იორკის რამდენიმე სკოლაში კი ბიტკოინი გადახდის ოფიციალური საშუალება გახდა. მარკო კიოკამ, რომელიც ფლეთრონ ენდ სოჰო სკოლების დამფუძნებელია, კრიპტოვალუტა გადახდის საშუალებად ივნისში დაუშვა. მას შემდეგ, რაც მშობლებისგან მოთხოვნა გაიზარდა ამ მიმართულებით, მისი თქმით 300 მოსწავლიდან 10-ის მშობელმა უკვე გამოიყენა აღნიშნული სისტემა. სკოლის დამფუძნებელი ასევე პროგნოზირებს, რომ ბიტკოინის გადახდის რიცხვი წლიდან წლამდე გაიზრდება. მშობლებმა, რომლებმაც თანხა გადაიხადეს და მას შემდეგ ელექტრონული ვალუტის ფასი ბაზარზე საკმაოდ გაიზარდა, სკოლისგან გარკვეულ ფასდაკლებასაც იღებენ ბიტკოინებში. სკოლის დამფუძნებელი ადასტურებს, რომ ბიტკოინის ფასის ცვლილებით სკოლა შემოსავალს არ მიიღებს. ამერიკაში არ ვარ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ საქართველოში ბოლო 2 წელში ბიტკოინის მომხმარებელთა რაოდენობა 400%-ით მოიმატა, ხოლო 2017 წელს 2016 წელთან შედარებით 130%-ით. ხოთაშერის კომპანია იმანიში განმარტავდა ეს ფორბსჯის თანების განმარტებული, რომ მომავალი კვირიდან ქართულ მომხმარებელს უკვე ბიტკოინით ვაჭრობა შეეძლება და ზაფხულიდან კომპანია საკუთარ სერვისებში კიდევ სხვა კრიპტოვალუტების დამატებას გეგმავს. ამასთან დაკავშირებითაც დარწმუნებული ვარ, სიახლეებს ჩვენი მაყურებელი გაიგებს. ფასტ კომპანიმას დაწერა ამას წინათ საინტერესო სტატია ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე და იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც საქართველო იყენებს. ამ ეტაპზე ბლოკჩეინზე ჯერ მხოლოდ მიწის რეგისტრაცია ხდება საკუთრების მიმართულებით. უახლოეს მომავალში კიდევ არაერთი საინტერესო მიმართულება განეხილება და რაც თავარია, საჯარო რეესტრის წარმომადგენლები, მისი ხელმძღვანელობა, მთლიანად გუნდი ბიტვირის ჯგუფთან ერთად მუშაობს smart კონტრაქტების მიმართულებით. მოკლედ ასეა, ჩვენ ახლა შედარებით ძელოდიან ამინდის პროგნოზზე გავალთ, შემდეგ მოკლე რეკლამა არის და საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც Joint Commission International-ს და ქართულ Mediclub Georgia-ს უკავშირდება. სულ მალე, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით სტუდიაში საინტერესო სტუმრებით და თემით.
Reklamos შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანობას უყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. გაერთიანებულმა კომისიამ კი Joint Commission International-მა საქართველოში პირველად სამედიცინო ცენტრ Mediclub Georgia საერთაშორისო აკრედიტაცია მიანიჭა. მაღალი სტანდარტების მომსახურება კვალიფიციური ექიმები და სწრაფ განვითარება ტექნოლოგიებზე ფეხდაფეხად წყობილი სისტემა ამ უზრუნველყოფის მქონე Mediclub Georgia-ს წარმატება საიუბილეო საღამოზე ჯანდაცვის მინისტრმაც მიულოცა. ხარისხიანი ჯანდაცვისთვის საჭირო ყველა პირობა ერთ სიუჟეტი რამდენად დაეტევა. ამას ნახავთ. დიდ მოკლე რეპორტაჟი ნახოთ და შემდეგ უკვე სტუმრები შეავსებენ ინფორმაციას. Mediclub Georgia პირველი სამედიცინო ცენტრი გახდა, რომელსაც გაერთიანებულმა კომისიამ Joint Commission International-მა საერთაშორისო აკრედიტაცია მიანიჭა. აღნიშნულთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებას ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო დაესწრო და ყურადღება ქვეყანაში ჯანდაცვის სისტემის განვითარების მნიშვნელობაზე გაამახვილა. მე მართლაც ძალიან მიხარია ეს გუნდის დიდი გამარჯვება, რადგანაც ეს მნიშვნელოვანია როგორც საკუთრივ კლინიკის განვითარებისთვის და მაღალი სტანდარტის შენარჩუნებისთვის, ასევე ზოგადად ქართულ ჯანდაცვაში გაჩნდა სრულიად ახალი თამასა, ხარისხის თამასა და მე მჯერა რომ სხვა სამედიცინო დაწესებულებებით სამაგალითოდ გახდიან სტანდარტის ასეთ მაღალ დონეს. აუდიტორთა ჯგუფმა სამედიცინო ცენტრ Mediclub Georgia-ს საქმიანობის სრული სპექტრი, როგორც სტაციონარული, ასევე ამბულატორიული და სასწრაფო გადაუდებელი მომსახურება შეაფასა. კრიტერიუმები მომსახურების ყველა ასპექტს, მათ შორის პაციენტის უსაფრთხოებას, ჯანმრთელობის შეფასებისა და მკურნალობის სქემებს და მედიკამენტების მენეჯმენტს მოიცავდა. თავისთავად კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ზოგადად სამედიცინო პერსონალის, იქომუშავე პერსონალის ეფექტურობის უთხოვარი გარანტია. თუმცა ვიტყოდი რომ ძირითადი ეფექტი რომელიცაც ველით და მისი ბენეფიციარებიც იქნება ეს არის პაციენტები და მოსახლეობა რომელიცაც ჭირდება მაღალი ხარისხის და მაღალ სტანდარტზე ორიენტირებული სამედიცინო სერვისის მიღება. ეს წარმოადგენს საერთაშორისო აკრედიტაციას. სულ მსოფლიოს 65 ქვეყანაში 800-ზე მეტი დაწესებულება აკრედიტებული. ის გულისხმობს პაციენტის უსაფრთხოების, ხარისხის გაუმჯობესებისა და ზოგადად კლინიკური მენეჯმენტის გაუმჯობესების აკრედიტაციას. სამედიცინო ცენტრი Mediclub Georgia მსოფლიოს მასშტაბით ანალოგიური აკრედიტაციის მქონე 900-მდე კლინიკას შორის მოხდა. არ ვიცი, რამდენად ქონიათ Mediclub Georgia-ს კლინიკასთან საქმე, მე უკლებლებო. ყველა სამდილა ადრიან და სულ მთელი დღის განმავლობაში და საერთოდ ჯანმრთელობას გისურვებ და შორს ყოფნას ყველა კლინიკისგან, თუმცა ადამიანები ვართ და ნორმალურად მიწევს ურთიერთობა და არც თუ იშვიათად და თუ შეიძლება იყოს წორება გამართულ მენეჯმენტზე, გულისხმიერ პერსონალზე, ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებზე და ნუ ხა რა გითხრათ. დანარჩენებისთვის ალბათ მინიმალური სამედიცინო განათლება და ტერმინოლოგია საჭირო, რითაც მე ვერ დავიკვეხნი მიუხედავად იმისა, რომ ექიმიშვილი ვარ ეს დედის მხრიდან, მაგრამ Mediclub-ის კლინიკა ის მენეჯმენტია, რომელსაც ყოველგვარი აღიარება სწორედ პაციენტებისგან აქვს მიღებული. ხოლო აი რატომ არის ეს საერთაშორისო აკრედიტაცია სრულიად უნიკალური? ეს კი კარგად ახსნა მინისტრმა სერგეენკომ. ჩვენც ვიცით დეტალები, მაგრამ მეტის გაგების საშუალება უკვე თავად კლინიკის მსვლელობისგან გვექნება. მაშასე, დიმიტრი მახათაძე, Mediclub Georgia-ს დამფუძნებელი და ნია გიუაშვილი, Mediclub Georgia-ს ხარისხის მართვის დეპარტამენტის უფროსი. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ესალმებით მაყურებელს. დილამშვიდობის. მოგესალმებით. მე მგონი კარგად ჩაიარა მიღებამაც და რაც თავარია, საკმაოდ წარმომადგენლობითი იყო ეს მიღება დონემიტრე. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და კარგი ღონისძიება გამოვიდა. მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დაგვაფასებ და მოგზანით. თავისთავად ეს გარკვეულ წელად იყო კიდევ ერთხელ მადლობის სათქმელად და აკრედიტაციასთან დაკავშირებით ამ ემოციების და სიხარულის გაზიარება ჩვენი კოლეგები. ბატონო დიმიტრი, რა თამასაზე საუბრობს ჯანდაცვის მინისტრი ამ შემთხვევაში, ცოტა უფრო დეტალურად? ნია, თქვენთანაც მექნება ეს კითხვა, თუმცა ჯერ მინდა რომ Mediclub Georgia-ს დამფუძნებლისგან მოვისმინო. ცხადია, რომ ეს თამასა მაზანდა ძალიან აიწია სექტორში, მაგრამ ცოტა უფრო დეტალურად თუ შეიძლება თქვენი მხრიდან. ბატონ დავით, როგორც პროფესიონალს გარდა ამისა, რომ
ხელმძღვანელია და ხელმძღვანელობს დარგს, აქვს სულ ზარბაზარი გამოცდილება კლინიკური საქმიანობის. და ფიქრობ, თუმცა ამის შემდგომ, ამ სიტყვების შემდგომ საღამოს ჰქონდა საშუალება, რომ ჩვენ პირადად ქვესაუბრა. Რა იყო ეს? თქო, იმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დარგში გარკვეული პრიორიტეტების იდენტიფიცირება და ამას ფიქრობ კარგად წაგეთებს. და ამას არის ის უკვე მიღწეული სტანდარტი, უკვე მიღწეული შესაძლებელი ხელმისაწვდომი დონე სამედიცინო მსახურების, რომელიც არის აღიარებული და დადასტურებული. და შესაბამისად, ცხადია, რაღაც გარკვეული შუალედი იქნება ამ თამასის კი ბატონო და ქვევით, თუმცა თამასის ზევითაც რჩება გარკვეული ადგილი, რომელიც განვითარების და შემდგომი პროგრესის საწინდარია. სავარაუდოდ ეს იყო თან ბევრი ვალდებულებებით, რომელიც ამას ყველაფერს თან ახლავს, ვისაც კი ქონია ხარესხის მართვის, შეიძლება ხა ესეთი მაღალი ხარესხი არ ყოფილა, მით უმეტეს სამედიცინო სფეროში საერთოდ არც არის, მაგრამ ია უფრო დეტალურად თქვენ უნდა ახსნათ ამ შემთხვევაში რა ჩარჩოებში, უმკაცრეს ჩარჩოებში ექცევა ამ შემთხვევაში მედიკლაბ ჯორჯი, რომელიც ამას ისედაც არ უჩვენებს. და შეიძლება 18 წელი უსრულდება კომპანიას და რას გულისხმობს თვითონ ეს აღიარება, ანუ ეს მხოლოდ არის ეს ნიშნავს რომ გაზღვევენ პარტნიორები. სამედიცინო მომსახურების ნაწილი, ტექნოლოგიური ნაწილი თუ ყველაფერი ერთად, ანუ უფრო დეტალურად რო გითხრათ, ანუ ამ ერთი თქვა აღიარების მიღმა რა არის, რამდენი ეტაპი არის? როგორც თქვენ ძანეთ, ყველაფერი ერთად. მოგეხსენებათ მედიცინა როგორც ბიზნესი განსაკუთრებული მდგენელებისაგან შედგება. თუმცა, როდესაც JSA აკრედიტაციაზეა საუბარი, საუბარია ბიზნესის აკრედიტაციის მინიმალური პრინციპების აყვანაზე სამედიცინო დაწესებულებებისათვის გასაგებ მისაღებ დონეზე, რასაც ქვია ხარისხი და უსაფრთხოება, რაც უზრუნველყოფს მთავარი პრინციპის დაცვას მედიცინაში არ ავნო. როგორც ძანეთ, მედიცინასთან მიმართებაში ხარისხის სტანდარტების მორგება არ გახლავთ მარტივი. Joint Commission International გახლავთ JCOS ამერიკის შეერთებულ შტატებში ფუნქციონირებადი ყველაზე უფრო მსხვილი და ავტორიტეტული სააკრედიტაციო ორგანო, საერთაშორისო ფილიალი, რომელიც უზრუნველყოფს ამ სტანდარტების გატანას საერთაშორისო დონეზე და არის ოქროს სტანდარტი მედიცინაში. როდესაც ასეთი არჩევანი იყო კლინიკის დამფუძნებლებისაგან, ეს გახლდათ დეკლარირება იმისა, რომ უნდა იქნას იმგვარი მენეჯმენტი დანერგილი კლინიკაში, რომელიც არის აკრედიტებული ორგანიზაციებისათვის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც გულისხმობს ყველა მიმართულებას. ეს ხადის შედეგი, ანუ ბოლო 2 წელიწადში მოგვარებული საკითხი, ეს იყო დასაწყისიდანვე ჩადებული და 18 წელი დაჭირდა ამ ყველაფრის მიღწევას. როგორც ვთქვი, არის ტრანსნაციონალური ოჯახის წევრი თვითონ ეს კომპანია. ვცდილობ რო ხა გარდა იმისა, რასაც თქვათ, მისაღებ შენ ექიმებისგან, როგორც პაციენტი შეიძლება იღებს ადამიანი, თვითონ კომპანიის შესახებაც ბიზნესის მიმართულებით მივიღო თქვენგან ინფორმაცია. დასაწყისიდანვე ეს იყო თქვენი ბიზნეს სქემა? ეს ჩაიფიქრეთ, რომ ეს უნდა ყოფილიყო? ამ თალგითაც დასაწყისი 18 წლის წინ იყო იდეა, რომელიც წარმოვიდა მარტივი მაგალითის გაზიარების შემდგომ. ბაქოში 98 წელს, 1998 წელს შეიქმნა მედიკლაბის პირველი ერთეული, რომელმაც შეძლო იმ დროისთვის წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი შედეგის მიღწევა კამერაჯო საერთაშორისო ტენდერში, სადაც ძალიან მსხვილი მოთამაშეები იღებდნენ მონაწილეობას და მოვიგეთ ჩვენი ტენდერი. ამას მოყვა შემდგომ უკვე საქართველოს ტერიტორიაზე ოპერირების ასევე მიწოდებისთვის გამოცხადებული ტენდერი და ის ამბიცია გავიზიარეთ და შეიქმნა კომპანია. მართალია, 9 ადამიანი იყო სულ საწყის ეტაპზე, სრული სამუშაო დატვირთვით ამ საქმეზე მობილიზებული, თუმცა იყო უზარმაზარი არმია იმ ადამიანების, რომლებიც იყვნენ გულშემატკივრები და გვიზიარებდნენ თავის პროფესიულ ცოდნას. მას შემდეგ რაც ეგარად ბატონო, აისოს უმაღლესი დონე, ხო, ამ სფეროში, მე როგორც ვთქვი, მარტივად რო ვთქვა, აისოს სერტიფიცირება პირველად ამერკავკასიაში სამედიცინო დაწესებულებებს შორის მომდა მედიკლაბ ჯორჯი 2005 წელი იყო.
თავისთავად მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ჩვენი კორპორატიული კულტურა იმ დონეზე რომ ეს სწორად გაგვიაზრებინა, თუმცა გარკვეულწილად ადამიანებს მნიშვნელოვანი ნაწილმა დაინახა და გაიზიარა იმ სტანდარტიზაციის სიკეთე და სტანდარტიზაცია რაღაც თითქოს და შეხედვით თავიდან სავარაუდოდ მეც და ბევრ ადამიანს მიაჩნდა ის რომ რატომღაც უნდა შეიბოჭოს უმეტეს ჯანდაცვაში რომელიც მედიცინაში რომელიც გარკვეულწილად ისტორიულად იყო ხელოვნებად მიჩნეული და ესეთი ვირტუოზული შესრულებით გარკვეული ლეგენდარული პიროვნებები იყვნენ. თუმცა მას შემდეგ რაც მედიცინაში ისე როგორც ჩვენ ყოველდღიურობაში ეს მაღალტექნოლოგიური ინფრასტრუქტურა განვითარდა სოლო თამაში ანუ იმ პასუხისმგებლობის გაზიარება იმ გამოწვევების თვის მზადყოფნა რომელიც დღეს ზოგადად გლობალურ ჯანდაცვას აქვს ერთი ადამიანისთვის ან ორი ან პატარა ჯგუფისთვის ძალიან რთულია და ამის მიღწევა შეუძლებელია თუ არ არის გამართული კარგი სწორი მექანიზმი და სწორედ ეს არის სამ სტანდარტიზაციის ეფექტი და რატომაც ვლინდება ის წარმატება იქ სადაც დანერგილია ეს ხარისხის მართვა და ზოგადად ადმინისტრირების და ასე შემდეგ და მას შემდეგ რაც ჩვენ დავადგინეთ ISO სერტიფიცირება არის ეტაპი რომელიც სავარაუდოდ ყველამ უნდა გაიაროს შემდგომ უფრო გაღრმავებული და მაღალი სტანდარტის მისაღწევად ეს არის ის სტანდარტი ეს გახლავთ ეს სტანდარტი რომელიც ამბობს რას ნიშნავს კლინიკა საერთაშორისო გაგებით რა ნაწილებისაგან უნდა შედგებოდეს როგორ უნდა ოპერირებდეს ყველა მიმართულება პიონერი მედიკლაბი გამოდის რომ 12 წლის თავზე ახერხებს უკვე თვისებრივად ახალ ეტაპს მაშინაც პიონერი ISO-ში და ეხლაც საერთოდ ეს არის თამასა ეს არის თამასა. ფრაზეც მინისტრი ბზანებს. თანაც მინდა გითხრათ რომ ეს თამასა გახლავთ მზარდი. ჩვენ ახლა გავიარეთ აკრედიტაცია Joint Commission International-ის მეხუთე გამოცემის მიხედვით 1 ივლისიდან უკვე მეექვსე გამოცემა ამოქმედდება და ეს ნიშნავს, დიახ, ეს ნიშნავს 20%-იან ცვლილებას და გამკაცრებას სტანდარტებისას. ეს ნიშნავს რომ არის გზა შემდგომი განვითარებისა და ინსულისა და ეს არ გახლავთ მარტივი, სწორედ ამიტომ არის სულ 600 ჰოსპიტალი აკრედიტებული მსოფლიოს მასშტაბით. ეს ეხება სამედიცინო პერსონალს, ტექნიკას, გარემოპირობებს, მედიკამენტების მენეჯმენტს, პაციენტისა და მათი ოჯახის წევრების უფლებების დაცვას. ეს ეხება პერსონალის კვალიფიკაციასა და განათლებას. ეს ეხება ასევე ზოგად პრინციპებს. პაციენტის ჯანმრთელობის შეფასებისა, მისი მკურნალობის დაგეგმვისა, ქირურგიისა და ანესთეზიის პროცედურების წარმოებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მსგავსად ISO-ში, ISO 2005-ში იყო, ხო? ბე. აქ მონიტორინგის რა პრინციპებია? ამ შემთხვევაში აი როგორ ხორციელდება? საქმე სწორედ ამაში გახლავთ, რომ ერთია კლინიკურ პრაქტიკასთან დამახლოებაში. და რაც მთავარია, რომ დაინერგოს კლინიკური მენეჯმენტის მართვის მონიტორინგის ისეთი პრინციპები რომლებიც არის საერთაშორისო აპრობირებული, როგორიც არის ჩავარდნების მოდელირებისა და ეფექტების ანალიზის, როგორიც არის მოდელირება იმისა, როგორი უნდა იყოს სტრატეგიული დაგეგმა, სტატისტიკის კლასიკური მეთოდოლოგიების გამოყენებით, ეპიდკვლევის ისეთი ტიპის თანამედროვე მეთოდების გამოყენებით, რომლებიც მონაცემთა ვალიდაციის განსაკუთრებულ პრინციპებს გულისხმობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანგარიშგება გაშლილი ფართოდ სამუშაოები სათათბირო ორგანოებში სხვადასხვა პროფესიული ჯგუფებისათვის. თითოული პერსონალი სამედიცინოს მიმდინარე ეფექტურობის შეფასება, მათი რეატესტაცია, რეაკრედიტაცია და ასე შემდეგ. ეს არის პროცესი, რომელიც უბრალოდ კი არ გავეცანით, არამედ დავნერგეთ და გითხრეს, რომ თქვენთან სწორად მიმდინარეობს პროცესები და გაქვთ უფლება იყოთ ჩვენი ოჯახის წევრი, რომელიც ვითარდება სწორი მიმართულებით სამედიცინო დაწესებულებების ხარისხის და უსაფრთხოების თვალსაზრისით. შეიძლება? ხო, რა თქმა უნდა. ამბულატორიული მანქანა, 25 პალატა, კვლევები, ექიმები, ანუ ყველა მთელი ეს ციკლი და კიდევ ამას დამატებითი სასწავლო რესურს ცენტრი. აი ასეთი მოცულობის ნაწილი და რესურს ცენტრთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, ეს თქვენი სამომავლო გეგმებისთვის ჩადებული ინვესტიციაა? ეს რას მოიცავს?
თავიდანვე როდესაც ხდებოდა კლინიკის დაგეგმვა, იყო ჩადებული ყველა ეს ელემენტი, რომელიც მოემსახურებოდა და უზრუნველყოფდა სწორად წარმართვას პროცესებისას. სასწავლო რესურს ცენტრი გახლავთ ის შეუცვლელი კომპონენტი, რომელიც უზრუნველყოფს მთლიანად მთელი პერსონალის ზრდას და განვითარებას. ეს მუდმივია და არსებული პერსონალი საერთო პერსონალი ემზადება იმისთვის, რომ გახდნენ მედიკლაბის თანამშრომლები, იმიტომ რომ თანამშრომელთა შესახებ ინფორმაციას თუ გაეცნობ ვინმე ვებგვერდზე, უმეტეს შემთხვევაში აღმოაჩენს, რომ მათ განათლება მიღებული აქვთ საზღვარგარეთ, საკმაოდ მაღალი პროფესიონალები. ანუ ექიმები ესე უბრალოდ ვერ ხვდებიან მედიკლაბში, თანამშრომლები ამ გუნდის წევრები. დიაგნოზი და გეგმები ისმის. არ ვფიქრობ, რომ რაღაც დრამატული პროცედურებია საჭირო იმისათვის, რომ ადამიანი მიუახლოვდეს. ბიოგრაფიებს მე რასაც გადავხედე, ბევრი წლის სწავლის შედეგია. უდავთ იმ პასუხისმგებლობა, იმ სტანდარტის დანერგვა და გაზიარება შესაბამისი ფუნდამენტური და მე შემდგომ რმა პროფესიული განათლების, უწყვეტი განათლების მუდმივად ინფორმაციის მიღებაზე და პროფესიულ განვითარებაზე ორიენტირებული ადამიანების გარეშე წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ასე განსაჯეთ შეუძლებელია საუნივერსიტეტო განათლების მიღების შემდეგ ან საუნივერსიტეტო პროგრამაში ჩადებული იყოს ის მითუმეტეს ექიმი თავის პროფესიულ კარიერულ ზრდასრულას აქვს ასევს საუნივერსიტეტო განათლების მიღებიდან საუბრობ 10-15 წლის შემდეგ. შესაბამისად 10-15 წლის განმავლობაში ბევრი რამ იცვლება ის, რაც მათ გაიარეს. შესაბამისად ეს არის საფუძველი იმისთვის, რომ მუდმივად უნდა იყოს უზრუნველყოფილი პროფესიული განვითარების რესურსი. მინდა გითხრათ, რომ ნათელი მაგალითი ჩვენი ან მოკლე ისტორიის 18 წელი. როდესაც საერთაშორისო ტენდერებში მივიღეთ, დავიწყეთ მონაწილეობა, კარგად გავაკეთეთ განაცხადი. ნუ იმდენად მაღალი იყო მაშინდელი მოთხოვნები, სატენდერო მოთხოვნები, რომ იძულებულები ვიყავით მოგვეძებნა და მოგვეზიდა და ჯგუფი შეიკრა პირველი იმ ადამიანებით, რომელსაც ჰქონდა შესაბამისი განათლება და შესაბამისი სერტიფიკატები იმ კონკრეტული ცოდნის დასადასტურებლად. შემდგომ უკვე საწყის სამუშაოები გაიზარდა და 9 ადამიანი არ იყო საკმარისი ამისათვის და დაემატა იყო პროექტები, როდესაც ერთდროულად 50-60 ექიმი მუშაობდა ერთ პროექტზე. ასე განსაჯეთ იმ ცოდნის მისაღებად და შემდგომ დადასტურებული სერტიფიკატის მისაღებად გვიწევდა ჩვენი კოლეგების ექიმების გაგზავნა საზღვარგარეთ. ხანმოკლე თუ ხანგრძლივი სტაჟირების და კურსების გასავლელად, რაც გარდა იმ ღირებულებისა, რომელთაც ეს კურსები უნდა დაფინანსებულიყო, მჭირდებოდა სამგზავრო ხარჯები, აკომოდაციის ხარჯები და ზოგადად ამ ადამიანებისთვის როყოფილი იქ ყოფნისთვის. ერთი ადამიანის მომზადება დაახლოებით 20-36,000 დოლარამდე ჯდებოდა. და გადამზადებულია მთლიანად ბატონო? სავარაუდოდ არ მინდა რომ მოგატყუოთ, მაგრამ ასეულობით ადამიანი, რომლებიც სხვადასხვა პროგრამით, სხვადასხვა ტიპის პროგრამით, მე არ ვამბობ ასეულობით ადამიანის საზღვარგარეთ. შემდგომ ჩვენ შევძელით ამ სწორად მინდა ვიპასუხო იმ სასწავლო რესურს ცენტრის იდეას თუ მნიშვნელობას თუ ღირებულებას, რატო იყო თავიდან ეს მოწოდებული. მე უფრო შორეული ისტორიაში არ წავალ, მაგრამ სასწავლო რესურს ცენტრის ბაზაზე იქნა შესაძლებელი ყველა იმ სიგეთის და იმ სასწავლო პროგრამების ადგილზე ჩამოტანა. ამერიკის გულის ასოციაციის პროგრამები უკლებლივ ყველა. ამერიკის ქირურგთა კოლეჯის მიერ მოწოდებული ტრავმის და მწვავე მდგომარეობების ადმინისტრირების სტანდარტი, რომლის აი ამ პროგრამების გარეშე და კიდევ მრავალი სხვა წარმოუდგენელია, როდესაც გაქვს განაცხადი გაკეთებული, რომ საერთაშორისო სტანდარტ შესაბამის სამეცნიერო მოსახურებას აწვდი, რომ ეს უნდა იყოს დადასტურებული. მოგლედ გეტყვით იმ ხედვას ჩვენსაც ყველა საერთოს აკრედიტაციას და დაკავშირებით. თქვენ დანეთ, რომ ეს სამუშაო თითქოს რაღაც 2 წელი, 5 წელი, არა. ეს იყო დაწყებული საწყის პირველ თქვენი შესავალი ციტრიდან თითქოს 18 წელი. დიახ, 18 წელი ეს თანდათან ვითარდებოდა და ინერგებოდა სხვადასხვა
programis შესაბამისად, სხვა სხვა სტანდარტის შესაბამისად, და გარკვეული ჩვენი შიდა პროცედურები. აქედან გამომდინარე, მივხვდით რა რო გავიარეთ ერთხელ ISO სტანდარტის სერტიფიცირება. მე სერტიფიცირება მოყვა, მაგრამ ეს უწყვეტ პროცესია, მომეცნება თქვენ. Შემდგომ და შემდგომ იმ წარმატებამ, იმ შედეგებმა, იმ უკუკავშირმა ჩვენი კონტრაქტორების, პაციენტების და შემდეგ დაგვაწუნა, რომ ჩვენ მქონდა საშუალება, რომ მიგვემართა Joint Commission International-ის შესაბამისი ორგანოსთვის, რათა მოგვეწვია აუდიტი. აკრედიტაცია არ არის რაღაც ისეთი ერთი კონკრეტული თემა, ეს მოდის 4-დღიანი აუდიტი ჩატარდა სულ. 4-დღიანი აუდიტი ჩატარდა და მათ სულ რაღაც ერთთვის წინ, აუდიტის ერთთვის წინ დაადასტურეს, რომ დიახ, ეს არის ის სერვისი, ის სამსახური, ის ორგანიზაცია, რომელიც შეესაბამება ჩვენს მიერ მოწოდებულ სტანდარტს. თუმცა, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, მანამდე კომუნიკაციები გავტონია ხელმძღვანელობდა ამ ყველაფერს, ბოლო რაოდენიმე წლის განმავლობაში აქტიურად და ეს იყო ერთიანი მექანიზმის, რაღაც სწორად გამართვის დემონსტრირება და შემდგომ მისი დადასტურება და კიდევ ერთი და დავასრულებ. მინდა ეს აკრედიტაცია, რა არის აკრედიტაცია, კითხულობდნენ, რა ბენეფიტია. როგორც გითხარით, დღევანდელი მედიცინა მე შემიძლია თქვა, რომ აღარ არის სოლო პარტია და ეს არის რაღაც ისეთი ჯგუფის და მექანიზმის მიერ შესრულებული სამუშაო. დაახლოებით ისეთი, როგორც არის სიმფონიური ორკესტრი. რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს თითოეული შემსრულებელი და ორკესტრის მონაწილე, რაც არ უნდა პროფესიონალი იყოს დირიჟორი, რომლის გარეშეც ბევრისთვის წარმოდგენა მათ ჩემს არა ვარ მუსიკოსი და დირიჟორს რამდენად დიდი ძალა აქვს ეს თითქოს და ყველა თავის საქმეს აკეთებს გარეთ, მაგრამ არც არის საგვარეს. მთავარია პარტიტურა უნდა იყოს, ხო? იქ უნდა ეწეროს. და იმ პარტიტურას არ ამგონია დირიჟორი, რომ ფურცლავდეს ხან ერთ მხარეს, ხან მეორე მხარეს, ან იწყებდეს იმ ადგილიდან და ახალ სეტზე თვითონ არის. შესაბამისად, ეს პარტიტურა არის სწორედ ის სტანდარტი, რომლითაც ფუნქციონირებს და როგორც რითაც ოპერირებს ორკესტრი. სიმფონიური, ამ შემთხვევაში სიმფონიური მედიცინის ორკესტრი. დიდი მადლობა. ნია, ძალიან მოკლედ გეგმების შესახებ ამ აღიარების შემდეგ, სულ რამდენიმე წამი გვაქვს და უნდა დავასრულოთ ისინი. მთავარი შედეგი, რომელიც დადგა აკრედიტაციის გამო, აკრედიტაციის შედეგად არის ის, რომ ჩვენ ეხლა გვაქვს სრული აღჭურვა, ყველა ინსტრუმენტს ფლობთ იმისათვის, რომ გვერდქვას კლინიკა საერთაშორისო გაგებით, ყავს პერსონალი, რომელიც არის სრულად გადამზადებული, მობილიზებული ენთუზიაზმით და ეხლა უკვე ეიფორიით სავსე, როდესაც ძალიან პირველი საქართველოში და შემდგომი გეგმები გულისხმობს მათ შორის სხვადასხვა მიმართულების, ნოზოლოგიების მიხედვით, სამედიცინო ჩარევების მიხედვით, სერტიფიკაციასაც, რომელიც გააძლიერებს ჩვენი კლინიკური პრაქტიკის ცალ-ცალკე მიმართულებებს. და რა თქმა უნდა, რეაკრედიტაცია, რომელიც არც ისე შორს არის, 3 წელიწადში ჩვენ მოგვიწევს რეაკრედიტაციის გავლა, უკვე განახლებული მეექვსე გამოცემის გამკაცრებული სტანდარტების მიხედვით. წარმატებები Medical Georgia-ს და მის გუნდს, დიმიტრი მახათაძე, Medical Georgia-ს დამფუძნებელი, სტუმრობდა და ნია გიოვაშვილი, ამავე კლინიკის Medical Georgia-ს ხარისხის მართვის დეპარტამენტის უფროსი. მადლობთ თქვენი დროისთვის, კიდევ ერთხელ გილოცავთ და წარმატებები. ეხა შოთა უნდა გადავიდეთ უკვე შემდეგ თემაზე, რომელსაც ჩვენ წარადგენთ. კი ბატონო, 2017 წლის 14 ივნისს Facebook გვერდმა პოლიტიკანომ უკრაინაში გოლოდომორის შესახებ ვრცელი ბლოგპოსტი გამოაქვეყნა, რომელიც გენოციდად აღიარებული ამ ტრაგედიის შესახებ სამ დეზინფორმაციას შეიცავდა. რა სახის დეზინფორმაცია გავრცელდა და რა არგუმენტით დამტკიცდა სიმართლე ამას და უკრაინაში დატრიალებული გენოციდის დეტალებს, სხვა დეტალებს ნახავთ რეამ ადამიანის სიუჟეტში. At
1922 წელს დაფიქსირდა 668000 ადამიანის სიკვდილი, ხოლო 1923 წელს 1850000. თუა მონაცემებს გამოვაკლებთ საშუალო ბუნებრივი სიკვდილიანობის მონაცემებს, მსხვერპლთა რაოდენობა იქნება 1,499,600 ადამიანი. ეს პოლიტიკანო სტატია გოლოდომორის შესახებ, რომელიც გენოციდად აღიარებულ ამ ტრაგედიაზე სამ დეზინფორმაციას შეიცავდა. პირველი ტყუილი გულისხმობდა, რომ 1922-23 წლებში უკრაინაში დიდი შიმშილობის შედეგად გარდაცვლილი ადამიანების რიცხვი გაზვიადებულია და რომ ამ საკითხს უკრაინის მთავრობა პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდა. არგუმენტად პოლიტიკანო 1926-29 წლებში ჩატარებულ აღწერას იშველიებს, თუმცა სტატიაში არ არის ნახსენები 1927 წელს ჩატარებული აღწერა, რომელმაც მოსახლეობის ზრდაში სტალინისათვის სასურველი შედეგი არაჩვენა. ამის გამო სტალინმა შედეგები დამალა, ხოლო მისი ორგანიზატორები სტალინის რეპრესიების მსხვერპლნი გახდნენ. ის ერთ-ერთი მთავარი სტატისტიკოსი, რომელიც ემსხვერპლა სტალინის მონაცემებს, ის თავის ანგარიშში პირდაპირ წერს, რომ ზაქს უჭირდა იმ დროს დიდი რაოდენობის მსხვერპლის გამო სრულად მონაცემების ასახვა და მილიონამდე მსხვერპლი კიდევ დამატებით არ არის აღწერილი. ნომერ მეორე ტყუილის თანახმად, უკრაინაში შიმშილობა ბუნებრივმა მოვლენებმა გამოიწვია და მას საბჭოთა კავშირის პოლიტიკასთან კავშირი არ ჰქონია. დაატარეს კოლექტივიზაცია სრულად მოუმზადებლობა და აჩქარებით. ხალხს წაართვეს სამუშაო საშუალებები და არ მიცეს ახალი სამუშაო. ეს უკვე შიმშილის წინა გამომწვევი მიზეზი იყო და მერე მიუხედავად ამისა ამ დამშეულ ხალხს კიდევ ასეთი სასტიკი მეთოდებით ართმევდნენ უკანასკნელ ნამცეც პურისას. ეს რა თქმა უნდა არ არის ბუნებრივი მოვლენა და ეს რა თქმა უნდა არის ორგანიზებული დანაშაული ხალხის წინა. უკრაინაში შიმშილობის მიზეზი სტალინის პოლიტიკა იყო. სწორედ სტალინის ბრძანებით გლეხებს სათესლე მასალა წაართვეს. უკრაინაში წითელი ჯვრის ჰუმანიტარული მისია არ შეუშვეს ამოქმედდა კანონი, რომლითაც სოფლის მეურნეობის პროდუქტის სახელმწიფო საკუთრებად გამოცხადდა. ხოლო გლეხებს ხორბლის მარაგის შენახვა ეკრძალათ. საბოლოოდ კი უკრაინის საზღვრები ჩაიკეტა და გლეხებს გრძელ დისტანციებზე ბილეთების ყიდვა ეკრძალათ. თავარი მიზეზი ამის იყო, რასაკვირველია, საბჭოთა პოლიტიკა მიზანდასახული, რეპრესიული, რომელიც მიმართული იყო ყველა იმ ბუნებრივი ბერკეტების წინააღმდეგ, რაც ამოძრავებს საერთოდ ზოგადად ეკონომიკას და ადამიანის სოციალურ და ეკონომიურ ცხოვრებას. რაც შეეხება მესამე ტყუილს, პოლიტიკანო სტატიაზე დაყრდნობით ევროსაბჭოს საპარლამენტო ანსამბლეამ გოლოდომორი დანაშაულად არ აღიარა, თუმცა ფაქტია, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ანსამბლეის 2010 წლის რეზოლუციაში გოლოდომორი როგორც სტალინური რეჟიმის შედეგი კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულად არის მოხსენიებული. კაცრად გმობთ სტალინისტური რეჟიმის მიერ გატარებულ ბოროტ პოლიტიკას, რომლის შედეგად მილიონობით უდანაშაულო ადამიანი დაიღუპა, რაც კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულია. გოლოდომორი 17 ქვეყნისა და ასევე ევროპარლამენტის გაეროს გენერალური ანსამბლეის, ევროსაბჭოს საპარლამენტო ანსამბლეისა და ეუთოს მიერ არის აღიარებული როგორც უკრაინელი ხალხისა და კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი უდიდესი დანაშაული. სამ ტყუილს გოლოდომორზე სოფო გელავა გააბათილებს მედის განვითარების ფონდის მკვლევარი, რომელთანაც მოგვიძველდა პურმარილი. როგორ ვთქვათ, ჩემს ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, როცა ცდილობენ რაღაცა პროპაგანდისტული მასალა შემოგვიგორონ, ან რაღაც ფეიკ ნიუსი, რატო იკავებს სტალინის დანაშაულებების შესახებ, სტალინის ჩამორეცხვა, ასე ვთქვათ, პირველ ადგილს ალბათ ესეთ ამ ტიპის სტატიებში, ამ გამპრავებლურ სტატიებში. აი სტალინი რატო არ პირველი და არა მაგალითად პუტინი, ვის ინტერესაც ემსახურებიანან? პოპულარული, ხო? კი, მახსოვს, მე ადრე ჩაატარეს BBC-ის პროექტი იყო. იგი ზუსტად BBC-ის პროექტი. და მეორე ადგილზე გაიყვანეს, იმით პირველზე მაინც ვისოცკი გაიყვანეს, მაგრამ ვისოცკისაც უსწრებდა. იმათაც პრინციპში რა ამოტივირებდათ, რომ ესე ექნათ, არ გან ვერ მეხდეთ. ხო, ძალიან საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ პუტინი არსებობს დღეს და რეალურად 20% ოკუპაციას და რუსულ ტანკებს საქართველოს ტერიტორიაზე ყველაზე მარგინალური ძალებით ვერ უარყოფენ ხოლმე და ვერ ამბობენ ესე ცალსახადრო, ვთქვათ, პუტინს არ დაუპყრია საქართველოს ტერიტორიები. მაგრამ რაც შეეხება ისტორიას, ისტორიით მანიპულირება და ვთქვათ სხვადასხვა ინტერპრეტაცია
ინფორმაცია, ადრე მომხდარი ფაქტების შედარებით უფრო მარტივია და მანიპულირებაც უფრო მარტივია, ემოციური მანიპულირება, შემდეგ უკვე მოქალაქეებზე. და ამ ყველაფრის მიზანი არის ის, რომ საბჭოთა ნოსტალგია გააყვიოს, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში და დაგვანახოს, რომ აი ჩვენ რა კარგად ცხოვრობდით, ქარხნებს ვაშენებდით, ქართველები თითქოს ყველაზე პრივილეგირებულები იყვნენ სხვა რესპუბლიკებს შორის და ასე შემდეგ. რაც შეეხება გოლოდომორს, აი სიუჟეტი ძალიან კარგად იყო, ეს ყველაფერი გაბათილებული, თუმცა დავამატებ ერთ მომენტს, რომ ის რაც დღეს ხდება და რასაც პოლიტიკა ნოაკეთებს, იქნება ეს ზოგადად გოლოდომორის უარყოფა თუ გოლოდომორის მსხვერპლთა რაოდენობის დაკნინება, ასე ვთქვათ, ეს არ არის ახალი მეთოდი. და 30-იან წლებშივე სტალინი ცდილობდა, რომ ამ მოვლენის შესახებ ინფორმაცია უკრაინის საზღვრებს საერთოდ არ გაცდენილიყო და ის რასაც ახლა პოლიტიკა ნოაკეთებს, ზუსტად იმავეს აკეთებდა სტალინი 30-იან წლებში. ძალიან ცნობილი, ასე ვთქვათ, სასარგებლო იდიოტები ყავდა სტალინის თავის ქალაქში, ასე ვთქვათ. დავიწყებ ვოლტერ დიურანტით, რომელიც იყო ნიუ-იორკ ტაიმსის მოსკოვის ბიუროს ხელმძღვანელი და პოლიცერის პრემიის ლაურეატი, რომელსაც პოლიტიკანო ეყრდნობა. ანუ რეალურად ისევ დასავლელ ჟურნალისტს იყენებს თავისი ლეგიტიმაციისთვის, თუმცა არ იცის ვოლტერ დიურანტის ისტორია, რომელიც იქ მსახურობდა, ასე ვთქვათ, და ის წერდა, რომ შიმშილი კი არის, თუმცა არც იმ დონეზე, რომ ჩავთვალოთ, რომ ადამიანები იხოცებიან. ერთ-ერთი პირველი, ვინც იმ პერიოდში გამოიტანა ინფორმაცია და დაიწყო ამაზე წერდა, ის იყო ბრიტანელი ჟურნალისტი გარი ჯოუნსი და მასთან ინტერვიუში საგარეო საქმეთა მინისტრის საბჭოთა კავშირის ამბობდა, რომ ესეთი რამ საერთოდ არ არსებობს უკრაინაში. ანუ ზუსტად იმავე ხას მიყვება პოლიტიკანო. მეორე მომენტი არის კიდევ ის, რომ манипулируებენ რიცხვებით რეალურად. მილიონით ნაკლები დაიღუპა, მილიონით მეტი დაიღუპა. ანუ ეს ხო რეალურად არაფერს არ ცვლის. ანუ ჩვენ არ ვთვლი, რომ უნდა აუყვეთ რიცხვების დათვლაში, ამდენი იყო თუ იმდენი იყო. ფაქტი არის, რომ იყო ძალიან დიდი ტრაგედია და ფაქტი არის ისიც, რომ არც იმდენად შემცირებულა, ვთქვათ, 31 წელს გვალვის შედეგად მოსავალის რაოდენობა, რომ ვთქვათ, ამ ხელა ტრაგედია გამოიწვია უკრაინაში. რომ არა ის მიზანმიმართული ნაბიჯები სტალინის, რომ ამოეღო რაც შეიძლება მეტი მოსავალი უკრაინიდან, ესეთ შედეგი ნამდვილად არ დადგებოდა. და მე მაინტერესებს, რატო არის ეს პოლიტიკა დღემდე? თქვენ ალბათ ამ ფეიქ ნიუსებს იმდენ პოზაში ხედავთ უკვე, რა რაღაც კანონზომიერებების დაჭერასაც ახერხებთ უკვე. და მაგალითად გერმანული პრესა არასოდეს არ შეეცდება, რომ სიტყვაზე ჰიტლერის ჩადენილი დანაშაულებები შეარბილოს. ხო? არა, რელევანტურია, იმიტომ რომ გერმანელებს ცხვენიათ თავისი წარსულის და ეს არის უკვე მომწიფებული საზოგადოება, რომელსაც ცხვენია იმ ტოტალიტარული რეჟიმის და ჩვენ ვერ მივედით იმ დონეზე. ანუ სტალინიზმის მაოიზმის შემდეგ ყველაზე დიდი მსხვერპლი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეჟიმებიდან ქონდა სტალინიზმს და მე როგორ ჰიტლერს. და ანუ თუ ამათ ესენი, ამათ ეშინიათ საუბრის შერბილება საკუთარ ისტორიაზე, რომელიც აგრეთვე აღმშენებლობის პროცესთან არის დაკავშირებული, რატო არის, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში ძალიან, ასე ვთქვათ, ყარათ აგორებული პიარ ტალღა, რომელიც ცდილობს ერთის მხრივ, ესე იგი, დანაშაულებები ჩამორეცხოს ამ ყოფილ რეჟიმებს და მეორეს მხრივ გააპიაროს ეს როგორც რაღაცა ესეთი ოპტიმალური გზა, რომ ქვეყანამ წარმატებას მიაღწიოს. და ანუ ჩვენ რეალურად ვართ, ანუ ესეთი რეალობა გვიდგას საქართველოს, რომ ან დასავლურ გზას ვიღებთ, ან რუსულ გზას ვიღებთ. ხო, ასე ვთქვათ, პროქართული ორიენტაცია ჩვენ შემთხვევაში არ არსებობს, ხო, როდესაც პირდაპირ საფრთხე აქვს. და თუ არის ერთი მხრივ ნარატივი, რომ აი დასავლეთი გარყვნილია და ჩვენთვის მიუღებელი ღირებულებები აქვს, მაშინ ვინ, ხო? მაშინ უნდა იყოს რუსეთი. მე როდესაც მოდი საპასუხო არგუმენტები, რომ როგორ შეიძლება იყოს რუსეთი ჩვენი მოკავშირე და საიმედო პარტნიორი, როდესაც ისტორიულად ყოველთვის მნიშვნელოვან მომენტებში უარს გვეუბნებოდა დახმარებაზე და თან ვამბობთ, რომ 70 წელი ვიყავით სრულად ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ამის საპასუხო ის უნდა იყოს, რომ აი ეს ისტორიული მომენტები იყოს მანიპულირებული და ისე ინტერპრეტირებული, ისე მოწოდებული ჩვენთან, რომ კარგი კუთხით დავინახოთ. და აი რაც შეეხება ნაცისტურ გერმანიას, ძალიან ვაფასებ ამ ხალხს იმ თვალსაზრისით, რომ ყველანაირად ცდილობენ, ანუ აღიარონ, ასე ვთქვათ, ეს დანაშაული და რცხვენიათ ამ თავისი წარსულის გერმანელებზე ვამბობთ, იო. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ 9 მაისს აღვნიშნავთ და იმავე დანაშაულებს, რაც ჩვენმა ტოტალიტარულმა რეჟიმმა მოიტანა, ჩვენ პირიქით
Stalini, Aratu, Quat, Ashim Shilab, the Ukraine Labs, Aramet, Pirikit, Matechmare Botata, Razeris, Sarto Saubari, and where with the Haimas of Holt, Cartuli Molena, Stalinis, Gadideva, Magra Mines, Cartuli Guaris Gamo, Albert Trentanupro, Krnobiaret Deva, as well. Tums, as Okmebits, Isa Matinel, the argument Iaris, Realura, Dimit Omrom. Two was the third match, Stalin Maria, is Gualwa, Roman Matsnats, Obrev Shiam, the Gavlena Iconia, Musawalze, was the Tormet, Salzrodes. Squalari, or the Eric Didimosalimovida, Kidau Progauzar, the recreation is rather than over the Kidau program Castra's Politica. The real red is such the art swiss, Umbrella Bassrom, Titko Stalin, Echmarabo, the Ukraine. The Gedart moment is Sakartoloshe, Garda, Amsama of Figurisa, Visi, Squat, Roman personage, Bisculti, Virabit, Deba, Interestis Catareba, Assets Medis Gantarabis Ponde, Everest. Upro Guiandel periods with Odi Albat, Rodesat Stabo, that quite Tbilisi Sahm Sheneboba, so quite does monument or Sahlabisa Sheneba, Saubari as a politicanos Mridan, Ara Tokamo Kurnavit Masalaro, Rogor Araris Pilsim Javanatis Kucha, Romatin and Dulashis, Tbilisi Arashenada, Ashenada, Hordzina. Saint Arzuar Sisram as Cartobis moment, Imperiashem Troshi, a politicanos moment, Archansta, no such historical context. Charges Albert Esro, is it Aisha or Mrs. Saheli, all of Pritanro, Albert Amaset Kaulinaux, politicals archivans of Quatwis Mimert, Carrios, Quatesra, Tsreda, Muitano, Chuan of the Rogori Carga Bill, and such a politicals. I get to the Madloba, Argy Miss Basting, Damo Guidam. Principes Archer, Mithias, Arirats. Most sensational masala from this Taus Mohovasat, from Asega Portman, the Taus Mohovasat Stiloban. I don't submit near Chant announcement is Ganu Tarabis Ponde, Romanlitz, Romlis Sakmet Sare, Ezios, fake news, Abida, Casa Jaros, Mati, fake Obano, Mati, Situa. I should did Madloba in the Gadau Hadada, Arno Rule, Dahmar about. Captain Stanley Lord,
განათებული იყო მას შემდეგ, რაც ტიტანიკი უკვე ჩაიწერა. მას არც უფიქრია, რომ აღნიშნული გემს რაიმე სჭირდა, რადგან ერთადერთი სხივი, რომელიც გემმა გაუშვა, თეთრი იყო და თან საკმაოდ ბუნდოვანი. თეთრი შუქი კი საგანგაშო სიგნალს არ წარმოადგენს. კაპიტანს არავინ დაუჯერა და სტენლი ლორდი დამნაშავეს ცნეს. Reklamış olduk sakmayan dilit galma kısa tetris de öper olacak uğurup da kulismen çöni partneri radyo yapış hayret listet birisi seçu olup da tele sayinteresan rubrika amdiyiz o bayıqla. Rogur mağubat skot sakhli agar aki tupina romeli peri au ketesi de rogur dizayns mi uanca tupira da soba ikne bu ketesi sarsebops çöns çana fikrse visku it xotr çeva mugat romeli sakhli osna şeiz le bayıqoş çöns tüz gamus adagi sakhli remutis tats gıbamde an sulucu gare mute buli sakhli smotskopi dainterese bultatüs mamuto noram დენიმე წუთი განსაკუთრებით საინტერესო იქნება. ინტერიერის მესამე ნომერს მაკა კუკულავა ჟურნალისტ რედაქტორი თავად გაგვაცნობს. დილაფშტობის მაკა, მადლობა თამრობისათვის. პრინციპში ჟურნალის სახელი კონ თელ მის შინარს პრინციპში გვეუბნება რაზე და ყველაფრის თქმენი არის და რას ეწუნება. მეოთხე ნომერი არის უკვე ზაფხულის წარმოდგენილი. რა არის ზაფხულის ნომერში განსაკუთრებული და რა იყო კონცეფცია, რაზეც მთელი ჟურნალი ააგეთ? Etit rari sertot quella nomristvis virchet khome tavar temas da tavari tema ari khome printsipshi mteli jurnali am shemtkhovashi avirchet sakhli sakhelosno da mi vakuliat iset kartvel mkhatroebs dizaynerebs khelovanebs zogadat romlebits tskhovroben im sirtseshi romoshit mushaoben ma es iqo tavari kontseptsia da მე მგონი რაღაცა ზაფხულის თემას ძალიან მოუხდა, იმიტომ რომ თითოეული მათგანის ისევე როგორც მათი შემოქმედება ძალიან ესეთი მრავალფეროვანი და საინტერესო არის, მათი სივრცეებიც ასეთივე არის და ამიტომ და განსაკუთრებით ფერადია ყოველ შემთხვევაში Facebook-ზე რომ ჟურნალ ინტერიერის ოფიციალური გვერდი არის, ძალიან ბევრი საინტერესო ფოტოს ნახავს დაინტერესებული ადამიანი. არის თუ არა ეს ისეთი ინტერიერის დიზაინები, რომელიც შეიძლება ჩაულებრივ მაცხოვრებელმა კორპუს ის ბინაში ხრუშოვკაში ან ახლადაშენებულ სახლში სხვადასხვა ფართი და დიზაინით გამოიყენოს, თუ ეს უფრო დეტალების აღსაქმელად არის ხოლმე? საერთოდ ჩვენ ჟურნალში მხოლოდ ქართულ დიზაინს ვეხებით, ანუ ერთგვარად ესე რაღაცა კლევა, რაღაც არქივი გვინდა გავაკეთოთ, თუ როგორი არის ქართული კატალოგური ჟურნალები გამოდის. როგორია ქართული თანამედროვე დიზაინი, აი როგორ სახლებში ცხოვრობთ, რა შეიცვალა თქვა იგივე საბჭოთა პერიოდის მერე, ხო? და ეს ყველაფერი აი ვცდილობთ რომ არა ტექსტი, არამედ უფრო ხო ვიზუალური მხრივ გამოვხატოთ და ამიტომ ჩვენი ჟურნალის თავარი ნაწილი მაინც ფოტომასალა არის და ტექსტი ნაკლები. უკვე არსებულ დიზაინებს ნახულობთ თუ შესაძლებელი არის მოეწყოს ეს დიზაინი? ანუ თუ საუბრობთ იმაზე რომ ეს კონკრეტული სახლები შეიძლება იყოს ერთი ადამიანის მიერ მოწყობილი მის გემოვნებაზე, აი რა სახელი შეიძლება შეურჩიოს ასეთ დიზაინებს? ბევრი ყავს ისეთი ჩვენი ჟურნალის სხვადასხვა ნომრების ფურცლებზე შეხვდებით ისეთ ადამიანებს, რომლებსაც თქო დამხმარე დიზაინერები არ წყავდათ, თვითონვე აწყობდნენ ამ სივრცეს და რაღაცა მათი აი მე რეაქტ ტექსტები არის ხომ ეს, სადაც თვითონ საუბრობენ ეს ავტორები თავიანთ სახლებზე. საინტერესო ისტორიებს ყვებიან და თითქმის ყველა ამბობს რომ ეს რაღაცა მათი ეს სივრცეები მათი ინდივიდუალობის გამომხატველია, ასე ვთქვა, და ისინი ცდილობენ რომ დიზაინში თავიანთ სახლში იმ სივრცეში რომ ცხოვრობენ გამოხატონ თავიანთი თავი, ასე ვთქვა, და განსაკუთრებით ეს ვთქვა ამ ნომრის ფურცლებზე, როდესაც მხატვრები საუბრობენ იმ სივრცეზე რომ ეს გამოადგებათ ჟურნალი და აქ წარმოდგენილი პრინციპში კონცეფციები მომადგენებს, ვინც ახლა დარწმუნებულია რომ რემონტს აკეთებს ან ფიქრობს იმას როგორ მოაწყოს სახლი, საკმაოდ დიდ დროს უთმობს ამას და ორიენტირებულია თითქმის მთლიანად ამაზე, როგორი იყოს მისი მომავალი ფაქტორი. სახლი არ არის შენაძენი, რომელსაც ორ დღეში გამოიცული ან თუნდაც წელიწადში. გეთანხმებით, ძალიან რთული პროცესია ეს და ამბობენ კიდევაც, მე მგონი რომ რემონტი არასდროს არ მთავრდება, უნდა დაამთავროს შენ თვითონ. ჩვენ გვაქვს ესეთი რუბრიკა პრაქტიკული რჩევები ყოველთვის ყველა ნომერში, სადაც აი ძალიან მარტივ რჩევებს ვიძლევით ხოლმე, თქვათ როგორ შეიძლება რაღაცა შეცვალო ერთი დეტალი თან რაღაცა აი ამ შემთხვევაში გვაქვს თქვათ კონტრასტული კონტექსტი, ასე ქვია თათასვანიძის მომზადებული მასალა არის და საინტერესო კარგ რჩევებს მოგცემთ მარტივს და ზუსტს. და რაც შეეხება თვითონ ჟურნალს, მე მგონი ყველა ნომერში აღმოაჩენს ადამიანი, თუნდაც სახელოსნოს თემის ირგვლივ რაღაცა დეტალს, არ ვიცი, რაღაცა სტაგონების ხო წყარო შეიძლება გახდეს, რაღაცა მოუნდეს რომ შეცვალოს და თუნდაც ხრუშოვკა შეიძლება გარდაქმნა. მთავარია როგორი ადამიანი ცხოვრობს ალბათ იქ და თვითონ ადამიანზე ალბათ ბევრი და
დამოკიდებული. საქართველოში ქართული დიზაინერები რამდენად არიან ინდივიდუალიზმით გამორჩეულები, თუ მაინც უმეტეს შემთხვევაში მიყვება იმ ტენდენციას, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით არსებობს სხვადასხვა ტიპის დასახლებაში, ურბანულ გარემოში. სამხაროთ ჩვენ მოგეხსენებათ ცეცი ხავავესავართ, რა გვიყვარს ერთმანეთის მიბაძვა ხშირად და ну, ეს მასობრივი პროდუქცია ყოველთვის ჭამს ესე ზოგადად და ამიტომ ინდივიდუალიზმი არც ისეთი, როგორ ვთქვა, ფუნება არ არის, ხო? ამიტომაც ეს ჟურნალი ერთგვარი მცდელობა არის, რომ რაღაცა ბიძგი მივცეთ ადამიანებს, რომ მოუნდეთ, რომ რაღაცა ინდივიდუალური შეიტანონ და ხო, ეს რაღაცა თავისი შემატონ ყველაფერს. დარწმუნებულა, ბევრი საზრს მოისმენდი და ბევრთან გეკნებოდა გასაუბრება. დამოკიდებულია თუ არა შემოსავლებზე დიზაინი, რომელსაც ჩვენთვის მოვიწყობთ. ანუ რამდენად შეიძლება, რომ მცირე ბიუჯეტით ისეთი სახლი მოვიწყოთ, რომელიც ჩვენ ბუნებას გამოხატავს, როგორც თქვენ აღწერთ, ახლა. საერთოდ ეს ხარჯებთან არის რასაკვირველია დაკავშირებული ინტერიერის დიზაინი, მაგრამ მე მგონია, რომ მაინც შეიძლება თუ ადამიანი კრეატიულია, რაღაცა შექმნას ისეთი სივრცე, თუნდაც მინიმალური თანხებით, არ ვიცი, რაღაც შეიძლება თეთრ შელესილ კედელთან რაღაცა დადგას ერთი ძველი ლარნაკი, რომელიც ბებიის ნაჩუქარი არ ჩადოს რაღაც ყავილი იქ და არ ვიცი. ან შესაძლებელია რეალურად შეიქმნეს ეს დიზაინი, რომელიც არ იქნება ანალოგი რომელიმე თქო ცნობილი დიზაინის ხაზის ან ასე შემდეგ. რა შეგიძლიათ გითხრათ ტენდენციაზე, რომელიც დღეს გამოიყენება? უფრო მეტად სახელოსნოების მოძიება და არც ისე მარტივი იქნებოდა და არც ისე მარტივი იყო. ასეთ მრავალფეროვანი შეიძლება და ყოფილიყო არჩევანი, მაგრამ რა იყო თქვენს პრაქტიკაში ყველაზე ხშირად შეხვედრადი? საერთოდ იცით რა არის? ბევრი ადამიანი დღეს უკვე თბილისში აქვს და არა მარტო თბილისში, თქვა ბათუმი გადაღება გადაგვიღია ჩვენ და ასე შემდეგ. საინტერესო სივრცები, მაგრამ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ აი ფოტოზე ისეთი არ ჩანს. ამიტომ ამ ხრივ ცოტა რთულია ხოლმე შევარჩიოთ ის სახლები და სივრცეები, რომლებსაც ვიღებთ. მაგრამ აი თქვა მე ხა გამახსენდა, რომ ჩემ უცხოელ მეგობრებს გადავთვალიერებია ჟურნალი, უთქვამთ, რომ აი ეს სახლები რაღაცით ერთმანეთს გავს. ანუ აი ესეც შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა თითქოს ეს თანამედროვე ქართულ დიზაინშიც რაღაც ალბათ საერთო და გამაერთიანებელი არის ამ სახლებში, არც ალბათ გემოვნება და რაღაცა ქართული მიუხედავად იმისა, რომ ბათუმი გემონება ჭარბობს თუ თქო და ევროპული. მე მგონი უფრო ეკლექტური, აი თვითონ ამ რო გადახედავთ, ხშირად არის, რომ აი ეს აზიური რაღაცა ინდური, ეს აღმოსავლური ელემენტები გვიყვარს და ამ დროს თქვათ რაღაცა ესეთი უფრო ბერლინური ბინების გავლენაც არის ხოლმე და რაღაცა ნაზავი არის თითქოს ყველაფერს და ამ დროს რაღაცა ჩვენი ძველი საბჭოთა დეტალებიც ბევრს უყვარს და ხო, რაღაც მოკლედ მიქსი არის ამ ყველაფრის და პრინციპში ძალიან ბუნებრივია. საერთოდ შეგვიძლია რომ ჟურნალი ინტერიერს გავაკეთოთ? ჟურნალი იყიდება ჯიხურებში, იყიდება სუპერმარკეტებში, ხელმისაწვდომია 5 ლარი ღირს და სამომავლო გეგმებისათვის ინტერიერი გეგმოს თუ არა გადმოვიდეს ექსტერიერზე? ექსტერიერზე გააფართოს უკვე. აი ეს ვთქვათ, ფინანსებთან იქნება დაკავშირებული, იმიტომ რომ სამწუხაროდ იმდენად გვინდა რომ ესეთი ტიპის ჟურნალი არსებობდეს, რომ ხარჯი დიდია, მაგრამ ვცდილობთ რომ მაინც არ გავჩერდეთ. თუმცა ამ ჟურნალის არსებობის შემთხვევაში ის არასდროს არ ბერდება, არასდროს არ ძოვდება, მუდმივად შესაძლებელია ეს რაღაც საინტერესო დეტალების ნახვა. მე წარმატებას გისურვებ და უცხოთ ვიხილავ შემდეგ ნომერსაც. დიდი სიამოვნებით. მადლობა თქვენს სტუმრობისათვის. მაკა კუკულავა ჟურნალ ინტერიერის რედაქტორი სტუმრობდა საქმიან დილაში და როგორც დაგკვირდით, ახლა ისე უნდა გადავინაცვლოთ ხანძრის მიმდებარედ, სადაც ნინი ლონგურაშვილი იმყოფება. რა ხდება ეგრეთ წოდებული ელიავას ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც შენ საკმაოდ ფართე ხანძარი იყო. ნინი, თუ გვაქვს სიახლეები და ხომ არ გავარკვიეთ დაახლოებით რა მოცულობის არის ზარალი, რამდენი ადამიანია დაზარალებული, რამდენმა მიიღო ეს ზარალი და რა პირობებით არიან ისინი ამ შემთხვევაში, მათი ბიზნესი რა პირობებით იყო? დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც, ჩვენ დილიდან ელიავას მიმდებარე ტერიტორიაზე ვიმყოფებით. სულ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა ადგილზე დიდუბის რაიონის გამგებელი, რომელიც ახლა ჩვენ გვერდით იმყოფება და უფრო დეტალურად გვეტყვის ეს ადამიანი. ქაბატონი ირმა უკვე შესული იყო შიგნით, დაათვალიერა იქაური ტერიტორია, თუ რა ხდება, რა პროცესები მიმდინარეობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში დეტალურად გვეტყვის, თუ რა როგორი რა იგეგმება და რა სიტუაცია დაგხვდათ იქ რომ შეხვედით. ქაბატონი ირმა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა.
სამწუხაროდ მე ბოლომდე არ შევსულარ, მე შემიშვეს იქამდე, სადამდე შესაძლებელი იყო, რომ კრიმინალისტებს არ შეუშალო ხელი მუშაობაში. ჩემი ვიზუალური ხედვით რაც არის, დაახლოებით 15-მდე მაღაზია დამწვარი, ძირითადად არის მანქანის ნაწილები და სამბურავები. მე გამიჩნდა პირადად ისეთი განცდა, რომ რადგან მანქანის ნაწილებია ძალიან სერიოზული ნაწილი, შეიძლება დაზიანებულიც არ იყოს, დამწვარია ძირითადად სამბურავები და პლასმასის ნაწილები. საკმაოდ სწრაფად მიმდინარეობს კრიმინალისტების მუშაობა ველოდებით, როგორც კი დაასრულებენ ისინი მუშაობას. პირველ რიგში შეიყვანენ ბაზრობის მეპატრონეებს და ბაზრობის მეპატრონეებთან ერთად გააკეთებენ ვიზუალურ დათვალიერებას. ამასობაში 11 საათზე მე უკვე შეხვედრა მაქვს დანიშნული დაზარალებულებთან, რადგან დაზარალებულები საკმაოდ ბევრნი არიან. ვეცდები გავაკეთოთ საინიციატივო ჯგუფი, რომელსაც დანარჩენებისგანაც ექნება ნდობის მომენტი და ამ საინიციატივო ჯგუფთან ერთად დავიწყოთ უკვე მუშაობა და ინდივიდუალურად მოხდეს, როგორც კინებას დაგვთავენ, შესვლა და საკუთარი ქონებების დაგვთავენ. დაზარალებებთან დაკავშირებით დაზღვევა რამდენად და სხვაულები ქონდათ, საქონელი არ ქონდათ? მე მიჭირს ამაზე ინფორმაციის გაკეთება, იმდენად რამდენადაც სრული დოკუმენტალური ინფორმაცია არა მაქვს. თუმცა რაც გავიგე, პირველი არის ის, რომ ბაზრობის მეპატრონეები იძახიან, რომ გარკვეული ნაწილი აქვთ დაზღვეული, ეს ერთი. მეორე მნიშვნელოვანი მომენტი გავიგე ის, რომ მაისში, ამ წლის მაისში იყო შემოწმება უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით და რაღაცა პატარა დირექტივები ქონდათ მაკონტროლებელს და ეს ოფიციალურად ჩაბა ბარდათ ბაზრობის მეპატრონეებს და ალბათ ხარვეს გამოასწორებდნენ. ყოველ შემთხვევაში ლოგიკურად ასეა. კრიმინალისტები დადებენ შედეგს, საიდან და როგორ გაჩნდა ცეცხლი. და ერთადერთი, რაც შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ მე ამ ადამიანების გვერდით ვიქნები ბოლომდე. რომელ ინსტანციაზეც დაჭირდებათ ჩემი მხარდაჭერა, მე მათ გვერდით ვიქნები. ხალხო, მე როგორც ვიცი, ვალითაც ქონდათ დაზარალებულებს აღებული აქ საქონელი. რამდენად არის მან ბანკის მხრიდან, როგორ განვითარდება აი ეს მოვლენები ბანკთან რამდენად ურთიერთობაში? დაზარალებულებთან ურთიერთობა რამოდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს ხოლმე მუშაობა. მათ შორის ერთი არის საბანკო მიმართულებით, ამის გამოცდილება უკვე გვაქვს. რა თქმა უნდა, მე ვარ ამ რაიონის გამგებელი. ტრაგედია არის უფრო ფართო მასშტაბის, ვიდრე რაიონ შეიძლება ეხებოდეს. ჩემი ზემდგომი ხელისუფლების ნაწილი საგანგებო შტაბში მუშაობენ და გარკვეულ ქმედებებს ახორციელებენ. უბრალოდ მე ამის დეტალების შესახებ არ ვიცი ინფორმაცია. მე მევალება ის, რომ აქედან ინფორმაციები მივაწოდო და ამ ინფორმაციებს რა თქმა უნდა დეტალურად მივაწვდი. კიდევ ერთი რამე მინდა ხაზი გაუსვა, ეს ადამიანები არიან ტრაგიკულ მდგომარეობაში. ამათ დაკარგეს ძალიან ბევრი რამე. ამათ ხარჯზე პოლიტიკური ქულების დაწერა არის ძალიან დიდი შეცდომა და უზნეობა. მე ვთქვი ყველა პოლიტიკურ პარტიას, ნუ დაიწყებს საარჩევნო კამპანიას სხვის უბედურებაზე. ხელისუფლებას არც აქამდე და არც ამის შემდეგ არც ერთი თავის მოსახლე უპატრონოდ არ დაუტოვებია და ასედაც გაგრძელდება ოღონდ პოლიტიკის გარეშე. ქაბატონე, და ბოლო კითხვა, რა თუ გქონდათ გუშინდელიდან მოყოლებული რაიმე საგანგებო შეხვედრა მთავრობა ეს წარმომადგენელი? აი მაგას გაუსვი მე ზუსტად ხაზი. მე მეორე სახანძრო მანქანას მოუყევი, რომელიც 6 წუთზე მოვიდა უკვე გამოძახების ადგილზე. შესაბამისად მე იმ შტაბში არ ვარ, აქ უკვე ჩემი ზემდგომი ადამიანები არიან ჩართული, როგორც თვითმმართველობიდან, ისე ცენტრალური ხელისუფლებიდან, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს მთელი რიგი ქმედებები და ნაბიჯები. მე ამ ჯგუფში ამ ეტაპისთვის არ ვარ. შესაბამისად ეს უნდა მიმართოთ ქალაქის მერს, მერის მოადგილეებს, რაც შეეხება ჩემ პასუხისმგებლობას, როგორც ამ რაიონის გამგებელს. თუმცა დიდი ანგარიშით მე ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება ძალიან ბევრი რაიონის მოსახლე საერთოდ არ იყოს, ბოლომდე მათ გვერდში ვიქნები და ყველა ინსტანციაზე გავუკეთებ დახმარებას. და კიდევ მინდა ერთი რამე აღვნიშნო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სახანძროს ბიჭებს, ესენი არიან გმირები სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. აი ბოდიში გაწყვეტინებთ, ის იყო ცრუ ინფორმაცია, რომ თითქოს სახანძრო მანქანებმა დაიგვიანესან. სრული პასუხისმგებლობით ვიწახი, მე 6 წუთზე მოვიდა სახანძრო მანქანა. 6 წუთიდან მერე მოემატა და მოემატა მანქანები. ეს არის სრული ყვილი. ეს ბიჭები არიან გმირები, მათ შორის ორი ისე დაზარალდა, ვერც კი წარმოგიდგენია თუნთქვის პრობლემები შეექმნათ ყლავს. რამდენად არის ახლა სტაბილურია? სტაბილურია მდგომარეობა, წუხელვე გამოვიდნენ მდგომარეობიდან, მაგრამ არ შემიძლია რომ ამათ დიდი მადლობა არ გადაუხადო. ყველა სახელით, ვინც გუშინ აქ იდგა, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გააკეთეს გმირობა, დიდი გმირობა. მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. პირდაპირ ეთერში გვერდებოდა დიდუბის რაიონის გამგებელი ერმაზავრა დაშოლე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ერთ-ერთი დაზარალებულის კომენტარი და ამის შემდეგ უკვე
გაგებრუნდებით ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატ ელერე ხოშტარიასთან ერთად. არ ვიცი, დარაფელი არ ვიცი, არ ვიცი. ჩვენი მაღაზია არ არის, ხო და? ა ჩვენი არ არის. და სხვაზე ვერ გეტყვი, ვერაფერ. რა უნდა ვთქვათ სხვას? იცნობთ მე პატრონებს, რომლებიც ყველაზე მეტად? მე ვიცნობ, მაგრამ არ არიან ჯერ მოსული კიდე. ბევრი მოსული აქ არის ყველა პატრონი. კადრის მიღმა თქვენ როგორც აღნიშნეთ, გუშინ წინ ამ ადამიანმა ვალით აიღო პროდუქტი. აი რა მნიშვნელობა აქვს, ვალა დაიღო თუ ნაღლა დაიღო და ეწვა ყველაფერი და ვალი არ არის იგი, მე მოუსწრებს. თუ იცით დაზღოვლე ქონდა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. ყველა მოведით სახლებიდან წურხელ, რომ წაეკიდა ამას ცეცხლი და ნახეთ ცეცხლიო იყო და ჩააქრეს მალევე რომ მოведი მაგალითად მე. რომ როდის საიდან გაიგეთ რომ ხანძარი გაჩნდა? დამირეგეს მეგობრებმა რა ვიცი, საიდან გავიგებდი მე. თქვენ არ ხართ ხო თქვენი მაღაზია? არა, არა, ჩემი არა, ჩვენი გარეთ არის მაღაზია, მაგრამ ჩვენები არიან, ჩვენ მეგობრები მუშაობენ. რას ამბობენ? ხო შეხვდით ამ ადამიანს? არანაირად არავინ არაფერი არის ჯერჯერობით. საიდან გაჩნდა, როგორ გაჩნდა და რითი გაჩნდა? ვიცით რა ბევრს არა. თუ იცით დაზღოვლე ქონდათ საქონელი? აი, არ ვიცი. არა, არ ვიცი. რამდენი ადამიანი არის დაზარალებული დაახლოებით? ეს ვარ. Ну, ის უსავსე იყო იქ მაღაზიები, მაგრამ პირველი მეორე სექტორს იძახია და შეშვებით ჯერ არ გვინახავს. გახსნიან ალბათ. დაზღვეული არ გვაქარცევს. მე მგონი ზოგს აქვს, ზოგს არ აქვს. თქვენი მაღაზია გადარჩენილი არ გაქვს? ჩვენი იქი თავშია და ალბათ რა სავარაუდოდ გადარჩენილები. არ გიშვებენ შიგნით? შიგნით არ გიშვებენ. ჩემი არ დამწვარა, წყალშია ჩაძირული მაგ. ა სამაშველო ოპერაციების დროს? ე, წყალმა განადგურა. სრულად განადგურებულია? არ ვიცი, ახლა ას მუხსია წყალი და არის. როგორც აღნიშნეთ, ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარია. დილომშვიდობისა მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. თქვენ დილიდან აქ იმყოფებით, მოხვედით სანახავად ადგილს. თქვენი შეხედულება გაინტერესებს, ანუ რა ინფორმაცია გაქვთ ხანძართან დაკავშირებით? პირველ რიგში ეს არ არის დრო, როდესაც რაღაცა პოლიტიკური კეკულცობა დაუშვებელია აბსოლუტურად. ეხლა ყველას ენერგია უნდა იყოს მიმართული რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ, მე შევხვდი დაზარალებულებს. პირველ რიგში ეს არის დაახლოებით ძალიან უხეშად რო თქვა მილიონამდე ზარალზეა საუბარი, აქ არის დაახლოებით 30. ტექნოლოგიის გიხდი ტექნიკური ხარვის გამო მედი მაქვს ექნება შესაძლებლობა რომ გამოვასწოროთ ეს პრობლემა. ნინი ლონგურაშვილი გვერთებოდა ელიავას მიმდებარე ტერიტორიიდან, როგორც თქვენ მოისმინეთ ჯერჯერობით დაზუსტებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, იყო თუ არა დაზღვევლის მქონება, რომელიც მოვაჭრეებს ამ შემთხვევაში ხანძრის არეალში კონტაქტ უცნობი არის, თუმცა რამდენიმე სახის ინფორმაცია ვრცელდება, ნაწილი მათგანის თანახმად ზოგიერთს დაზღვეული ჰქონდა პროდუქტი, რომელსაც ამ შემთხვევაში საკუთარ მაღაზიებში განათავსებდნენ. მეორე ნაწილის ინფორმაციით შესაძლოა ეს დაზღვევა არ გავრცელებულა თქვათ ამ მაღაზიებზე. რაც შეეხება ოფიციალურ ინფორმაციას, მიმდინარეობს გამოძიება და ამ გამოძიების შედეგებს ელოდება როგორც გამგეობა, ასევე ელოდებიან თავად გარემოვაჭრეები. ახლა მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ, თუ გვექნება საშუალება და შესაძლებლობა აუცილებლად დაუბრუნდებით ნინი ლონგურაშვილის და ელიავას მიმდებარე ტერიტორიის შესახებ ინფორმაციებით. რეკლამამდე კი ამიდის პროგნოზით და გავაკეთოთ პატარა პაუზა და დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
Reklamishem dek da uprundit pek da perefeshi ta kada cemis bolo natsil shilika kartavas developer uli rubrik istruaris property georgia chis da amputzna peli da martori dgas 2017 წლის უძრავი ქონების კვლევის შედეგებს პირველ ხუფეს ნიკოლოს ქევხიშვილთან კოლეჯ ჯორჯიას შეფასებისა და კვლევის განყოფილების ხელმძღვანელთან ერთად შეაჯამებს ლიკა დილამშვიდობის მივესალმები ჩემს სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა ჩემს სტუმარს ნიკოლოს, რომ გვესტუმრა დღეს და წარმოგვიდგენს კოლეჯ ინტერნეშნალ ჯორჯიას უახლეს კვლევის შედეგებს, რომელიც მოიცავს სასტუმროების ბიზნეს, კომერციულ უძრავ ქონებას, საოფისე და საცხოვრებელ უძრავ ქონებას. მინდა რომ მაქსიმალურად დროში ჩავეტიოთ და ბევრი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. ნიკა, კიდევ ერთხელ სალამი. რა ხდება, როგორი ტენდენციებია, რა რეზულტატები გვაქვს სასტუმროების მიმართულებით, როგორია მიწოდება, მოთხოვნა, ფასების დინამიკა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. სასტუმროების ბაზარი არის ერთ-ერთი გამორჩეული საქართველოში, რომელიც ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება, როგორც მოთხოვნის ნაწილში, ასევე მიწოდების ნაწილში. ჩვენ გასულ წელს ჰქონდა დაახლოებით 8%-იანი ზრდა მოთხოვნის კუთხით. 6.350.000 ადამიანი შემოვიდა უცხოეთიდან, საიდანაც დაახლოებით 2.7 მილიონი ადამიანი იყო 24 საათზე მეტი ვიზიტ 24 საათზე მეტით ვინც დაყონდა ქვეყანაში. შესაბამისად ეს სეგმენტი არის ყველაზე საინტერესო და 19%-იანი ზრდა არის დაფიქსირებული. რამდენად მიყვება მიწოდების ნაწილში, სასტუმროების მიწოდების ნაწილში, აი ესეთ მზარდ მოთხოვნას? ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მიყვება სასტუმროების მიწოდება 2016 წელს გაიზარდა 23%-ით, ანუ მოთხოვნისა და მიწოდების ბალანსი აქ საკმაოდ დაცული არის. ჩვენ თბილისზე გვაქვს უფრო მეტად აქცენტი და თბილისში ამჟამად არის 302 სასტუმრო, რომელიც ჯამში მოიცავს დაახლოებით 8000 სასტუმროს ნომერს და დაახლოებით 16000 საწოლ ადგილს. ნიკა, თქვენ ასევე წარმოდგენილი გაქვს პროგნოზები 2017, 2018, 2019 წლებისთვის. რას უნდა ველოდოთ, ანუ რომელი ახალი სასტუმროების შემოსვლა იგეგმება საქართველოში? დღეს თუ შეგვიძლია დავაანონსოთ, რომელი მე ვთქვათ ბრენდირებული საერთაშორისო სასტუმროების შემოსვლა და როგორ ნაწილდება პროპორცია ლოკალურ საერთაშორისო დაბალი კლასის, საშუალო კლასის, მაღალი კლასის სასტუმროების გადანაწილება როგორია? 7300 ნომრიდან, რომელიც არის დღეს წარმოდგენილი, დაახლოებით 11000 ნომრამდე გაიზრდება მომდენო 3-4 წლის განმავლობაში. ეს 50%-იანი ზრდა არის და სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ყველაზე მეტად სამომავლო pipeline-დან გამორჩეულია ბრენდული სასტუმროები. ჩვენ ველოდებით Intercontinental-ის, Hilton-ის, Ramada-ს ორი სასტუმროს გახსნას, ასევე Parkin-ის გახსნა არის დაანონსებული, რაც ძალიან ზრდის მიწოდების ხარისხს თბილისში. ამჟამინდელი მდგომარეობით 21% არის საერთაშორისო ბრენდებზე სასტუმროების ბაზარზე და აღნიშნული მაჩვენებელი მიწოდების წილი გაიზრდება 51%-ამდე. ეს საკმაოდ მიმზიდველია. მკვეთრი ზრდა არის და ტურისტული ბაზრისთვის ეს ფაქტიურად ნიშნავს, რომ უფრო მეტი სანდოობა ქალაქისთვის, უფრო მეტი ტურისტული პოტენციალი და საკმაოდ პოზიტიურად ვაფასებთ ჩვენ. რამდენად არის ბაზარი სამუშაო ძალის მხრივ, აი ესეთი ზრდის პროპორციული და რამდენად არის გადამზადებული აი ამ ნაწილში თქვენი შეფასება? საინტერესო იქნება. ჩვენი კვლევა ამას არ მოიცავს, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ის ბრენდები, რომლებიც შემოდიან საქართველოში, მათ მოაქვთ თავიანთი ცოდნა, თავიანთი წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილება, რომელსაც უზიარებენ ქართულ სამუშაო ძალას და ეს ძალიან კარგია, ისევე როგორც ზოგადად სასტუმროების მიმზიდველობა გაიზრდება მოსახურების ხარისხი ბრენდების შემოსვლასთან ერთად. აქვე დავამატებ, რომ გასულ წლებში საუბარი იყო შედარებით ეკონომ კლასის სასტუმროებზე, რომელთა ნაკლებობაც იყო დღესდღეობით უკვე შეინიშნება უკვე ტენდენცია, რომ სამვარსკვლავიანი ბრენდები შემოდიან საქართველოში და ეს გეფი, რაც არსებობდა, უკვე მომდენო რამოდენიმე წლის განმავლობაში აღმოიფხვრება. ნიკა, აქვე კიდევ
მეკითხავ დატვირთულობის კოეფიციენტთან დაკავშირებით და ასევე დღიური საშუალო განაკვეთია. ამ ნაწილში რამდენად გვაქვს ცვლილებები, რადგანაც ბევრი ასე ვთქვათ სასტუმროს წარმომადგენლისგან გამიგია, რომ არის შეინიშნება ასე ვთქვათ ტარიფების გარკვეულწილად კლების ტენდენცია და ასევე დატვირთულობის კოეფიციენტიც მცოცავი რეჟიმით ცოტათი მცირდება. ანუ ამ კუთხით რას გვეტყვით, რა სიახლე გვაქვს? ფაქტიურად ფასების კუთხით ის საშუალო ფასები ADR ნა ინგლისურ ტერმინს ვიხმარ, რომელიც უჭირავთ სასტუმროებს 2016 წლის განმავლობაში ფაქტიურად ყველა სეგმენტზე შემცირდა. ბრენდულ სასტუმროებში, მაღალი კლასის ბრენდებში ეს შემცირება ძალიან მცირე იყო, 1% იყო. შედარებით უფრო თვალშისაცემი იყო ეკონომ კლასის სასტუმროებში ადგილობრივ ბაზარზე, სადაც დაახლოებით 22% შემცირდა ფასები. თუმცა მკვეთრი ცვლილება არის აქ. სავარაუდოდ ვალუტის კურსმაც იქონია გავლენა, იმიტომ რომ ეკონომ კლასში ქართველი მომხარებლებიც ჩერდებიან და შედარებით მაღალი კლასის სასტუმროებში ძირითადად უცხოელი მომხარებლები რჩებიან. გარდა ამისა, ნუ ADR-ის განსხვავებით დატვირთულობის კოეფიციენტი საკმაოდ მიმზიდველია. დღესდღეობით თბილისში 60%-დან 70%-ამდე მერყეობს სეგმენტების მიხედვით. ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს საერთაშორისო ბრენდებს, მაღალი კლასის ბრენდებს 70%. და ევროპის ქალაქებთან თუ შევადარებთ, ეს საკმაოდ დადებითი მაჩვენებელია და ინვესტორები კიდევ ინვესტორებისთვის ძალიან მიმზიდველია. ითვლება, რომ სასტუმროს ბიზნესში 60%-ის ფარგლებში დატვირთულობის კოეფიციენტი საკმაოდ მიმზიდველია. აი, პოზიტიური ასე ვთქვათ ხედვიდან გადავინაცვლოთ კომერციულ უძრავქონებაზე. რა ხდება კომერციულ უძრავქონებაში? ცენტრალური ქუჩები რამდენად არის იგივე ასე ვთქვათ ხარისხი დატვირთული და აქაც როგორია შემოსავლიანობის მაჩვენებელი? კომერციული უძრავქონების ბაზარი ძირითადად იზრდება სავაჭრო ცენტრების კუთხით. ეს არის განაწილება, ხო, დიაგრამა? ჯამში არის დაახლოებით 1,988,000 კვადრატული მეტრი, რომელიც გასულ წელს 3%-ით გაიზარდა. ძირითადად გაიზარდა თანამედროვე სავაჭრო ცენტრების მიმართულება, ეს იყო 10%-იანი ზრდა. 2017 წელს ველოდებით კიდევ რამოდენიმე სავაჭრო ცენტრი ის გახსნას და გავლენას მოახდენს ნიკა ეს ბაზარზე? ჩვენი გათვლით ეს დაახლოებით ამდენ კვადრატული ემატება ბაზარს თანამედროვე სავაჭრო ცენტრებისა? დაახლოებით ემატება 140-150,000 კვადრატული მეტრი და ჩვენ ველოდებით ვაკანტურობის ზრდა საი ამ მიწოდების ხარჯზე და ფიქრობთ, რომ რამდენი პროცენტით თქვენი დაშვებით როგორ გაიზრდება ვაკანტურობა? ეხლა არის დაახლოებით 13-14% ვაკანტურობა და ფიქრობთ, რომ შეიძლება 25-30%-ამდეც კი ავიდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მიწოდება არის ბაზრისთვის და დრო დაჭირდება აი ამის ათვისებას. თუმცა იმედია კონკურენცია დაარეგულირებს. რა თქმა უნდა, ეს ფასებზე თუ ეს შეიძლება ფასებზე აისახოს საბოლოო ჯამში და შემცირდეს, რაც ინვესტორისთვის არ არის მიმზიდველი. აქ მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ დაახლოებით 2015 წელს გაქირავდა 102,000 კვადრატული მეტრი, 2016 წელს 42,000 კვადრატული მეტრი. ანუ ბაზარი ითვისებს დაახლოებით აი ამ რაოდენობას და შესაბამისად სათ ყველა ინვესტორმა უნდა გაანალიზოს ეს ფაქტორი. კი ბატონო, რა შეიძლება ცენტრალური ქუჩების დატვირთულობას? აქაც გვაქვს რაღაც გარკვეული ცვლილებები, როდესაც თქვენს მონაცემებს გადავხედე. მარჯანიშვილი აღმაშენებლის გამზირზე შეინიშნებოდა ვაკანტურობის ზრდა და ფასების შემცირება. რით არის ეს განპირობებული? კი, ფასები თითქმის ყველა სეგმენტზე შემცირდა, აქაც მეტნაკლებად. უბრალოდ პროპორციულად იქ უფრო მეტილად, ხო? ჩვენ მნიშვნელოვანი ცვლილება ის მოხდა, რომ აღმაშენებლის გამზირი გარემონტდა, მეორე ნახევარი ესე ვთქვათ, და
წლის მეორე ნახევარში უკვე როდესაც გაიხსნა, იყო ბევრი ფართები ჯერჯერობით აუთვისებელი, თუმცა ვფიქრობთ, რომ ეს არ არის საგანგაშო, ამასაც ბაზარი დაარეგულირებს და ნელა აითვისებს. საკმაოდ კარგი არის ტურისტული თვალსაზრისით და street retail-ს, ესე ვთქვათ, ამუშავებს იქ მიმდებარე ბიზნესებს, დღიურად ბინების გაქირავებას და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე რო გადავინაცვლოთ, ნიკა, აქ როგორ არის, ანუ უბნების მიხედვით ისე მთაწმინდა ლიდერობს ფასით და ვთქვათ, ტრანზაქციებიც აბურთალო, თუ არის გარკვეული კორექტივები? კი, ისე იგივე ტენდენცია არის. აქაც პოზიტიური ტრენდი გვაქვს. მოთხოვნა იზრდება დაახლოებით 17%-იანი ზრდა გვაქვს 2016-ში და 2017 წლის დასაწყისშიც. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ახალაშენებული ბინების ტრანზაქციები იზრდება და ჯამური მოცულობაც. ჯამში არის სადღაც 580 პროექტი მიმდინარე, რაც მოიცავს 33000 ბინას და 3.5 მილიონ კვადრატულ მეტრ სამშენებლო ფართს. სამივეს მაჩვენებელი არის წინა წელთან ზრდა, ანუ მიწოდება მნიშვნელოვანი ზრდა მოთხოვნის ზრდასთან ერთად. რაც შეეხება უბნების გადანაწილებას ტრანზაქციებს, ყველაზე მეტად საბურთალო არის გამორჩეული, ყველაზე მეტად იყიდება პატარა ზომის ბინები, 50-დან 70 კვადრატულამდე ბინები. ეს ყველა უბანზე ვრცელდება, მგონი, ჩვენი სტატისტიკის თანახმად 50-დან 100 კვადრატულამდე თითქმის ყველა უბანში ყველაზე მოთხოვნადია ეს. ვრცელდება, იქნება გრაფიკი, თუმცა შედარებით გამონაკლისი გვაქვს ვაკე და მთაწმინდა, სადაც მეტნაკლებად თანაბრად არის გადანაწილებული ფართობის მიხედვით. ნიკა, და რაც შეეხება ფასებს, რაც ყველა ალბათ ყველა მაყურებელს, პოტენციურ ინვესტორს აინტერესებს, რამდენი პროცენტით გაიზარდა თუ შემცირდა ფასები და როგორი მოლოდინია წლის ბოლომდე და შემდეგ წლებში ფასების დინამიკასთან მიმართებაში? ესე იგი, ფასების კუთხით ჩვენ გამიჯნული გვაქვს ახალაშენებული და ძველაშენებული ბინები ცალ-ცალკე. ახალაშენებული ბინების ფასები შემცირდა 4%-ით, ხოლო ძველაშენებული ბინების ფასები 1%-ით შემცირდა. ეს მიწოდების ზრდით არის განპირობებული, სავარაუდოდ? გარკვეულწილად უფრო მეტად მიწოდების ზრდით არის. დეველოპერები უფრო მეტად რეაგირებენ მიწოდების ზრდაზე და ტრანზაქციების რაოდენობაზე და შესაბამისად უფრო სწრაფად ამცირებენ ფასებს, ვიდრე ფიზიკური პირები. ამიტომაც არის ეს მაჩვენებლები. ლიდერობს უბნების მიხედვით მთაწმინდა, ესე ვთქვათ, ახალაშენებულ კორპუსებში და ვაკე ლიდერობს ძველაშენებულ კორპუსებში. და ყველაზე დაბალი ფასი, მგონი, დიღომში, ხო? დიდი ღომში ფიქსირდება თქვენი, ასე ვთქვათ, სტატისტიკით. კი, დიდი ღომში ფიქსირდება. იქნება გრაფიკი, სავარაუდოდ. კი, ბატონო. დაახლოებით 400. და ბოლო კითხვა, ჩვენ გარკვეული დრო გვაქვს გამოყოფილი. ყველაზე მსხვილი საინვესტიციო ტრანზაქციები, რაც კი დაფიქსირებულია 2016 წელს, თუ შეგვიძლია რომ თანხობრივად აღნიშნოთ, და მათ შორის ძირითადად ეს ტრანზაქციები მოდის მიწებზე თუ შენობებზე? ჩვენ ვაკვირდებით ტრანზაქციებს, რომელთა ღირებულება არის 1 მილიონ დოლარზე მეტი. ასეთი იყო 2016 წელს 53 ტრანზაქცია და ჯამში 95 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2017 წლის პირველ 5 თვეში იყო 21 ტრანზაქცია და 55 მილიონი შეადგინა, რაც წინა 17 წლის პირველ 5 თვეში, და ეს მაჩვენებელი წინა წლის იგივე მაჩვენებელს აღემატება 40%-ით. ანუ მნიშვნელოვანი საინვესტიციო ბაზრის გამოცოცხლება არის და მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ 50% დაახლოებით აი ამ ტრანზაქციებიდან მოდის დეველოპერულ მიწებზე. ძალიან საინტერესო და ესეთი გასათვალისწინებელი ინფორმაცია. დარწმუნებული ვარ ბიზნეს სექტორს, პოტენციურ ინვესტორებს, რიგით უძრავი ქონებით დაინტერესებულ მყიდველებს გამოადგებათ ამ ინფორმაციის გათვალისწინება, რათა დაგეგმონ გონივრული და წარმატებული ინვესტიცია უძრავ ქონებაში. დიდი მადლობა, რომ გვეყურეთ. მადლობა, ნიკა, შენ საინტერესო სტუმრისთვის და საინტერესო რუბრიკისათვის. შეგხვდებით შემდეგ ორშაბათს, ან ხუთშაბათს გვექნება შესაძლებლობა, რომ დეველოპერულ რუბრიკის საინტერესო სიახლეებს მოუსმინოთ. ეხლა უკვე უნდა დავამშვიდობთ ჩვენ მაყურებელს, თუმცა იქამდე აუცილებლად მინდა წარმატებულ სურო აბიტურიენტებს, რომელმაც დღეს პირველი გამოცდა ჩააბარეს. წარმატებები მათ და დარწმუნებულია, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ გარკვეული შედეგები ჩვენც მოვასწროთ და შევაჯამოთ საქმიან დილის ეთერებში. მეორე სიახლე წარგებოთ მას წინაშე საქმის კურსზე.
წინ არის ინფორმაციები BGO-ს საბანკო და საინვესტიციო ბიზნესად გაყოფის შესახებ, რასაც უკვე ოფიციალურად ადასტურებს. გახლავთ ჯგუფი, რომელიც მოვა ბიზნეს ფორს საქართველოში და მათ შორის გამოჩენილი საქართველოს ბანკი. ასევე სიახლე არის ის, რომ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში უკვე ახალი გუბერნატორი არის წარდგენილი პრემიერ-მინისტრის მიერ და ის ლევან ზავუტაშვილი გახდა. ლევან ზავუტაშვილს ჩვენი მაყურებელი და რადიომსმენელი იცნობს როგორც კასტელის გენერალურ დირექტორს. იგი მანამდე მსოფლიო ბანკის პროექტებში მუშაობდა, სხვა შორის ინდიანაპოლისის უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული, თუმცა მანამდე ქართულ უნივერსიტეტში ჟურნალისტიკის ფაკულტეტის დასრულებაც მოასწრო. ეს იყო მამის გავლენაა, მაინც ამას ვიბოცავ წარმატებას და წარმატებული საქმიანობა გუბერნატორის სამში. მე არ გემშვიდობებით ანონსიდან ნახავთ, სულ მალე ეს უკვე ჩემი ჯერია, რომ შევუერთდით კონსალავიტეს და მასთან ერთად მოქმედი პატრული წავიდეთ. კალების საკმაოდ საინტერესო და როგორც ყოველთვის გამოიგონა. დელოდებით, დელოდებით კალების ნარატივს.